დილამშვიდობის დღეს 21 თებერვალია მე გიორგი ისაკაძე ვარ მაუწყებლობას ვაგრძელებთ TV პირველიდან BMG წარმოგიდგენ საქმიან დილას ძალიან საინტერესო ამბები შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიან დილა იქნება პირდაპირ ეთერში ანალოპია შულთან ერთად და ძალიან ბევრი სტუმარი ყავს დღეს რომელიც საკუთარი კომპანიის თუ აქტივობის მიმდინარეობას გაგვაცნობს ამასობაში აქტიურობა ამბები და აწუწუმრები ნამდვილად არა მაგრამ აი მასპინძლები თან ფაუნის წარმომადგენლები ნამდვილად არა და თბილისის მერიას სტიფანიმ ადაპტაცია თბილისის მერიაში გადასარევად გაიარა დედაქალაქის მთავრობის თომაზე ჯერ მხოლოდ რამდენიმე თვის მეტისმა ემანუელ მაკრონის პარტნიორისგან განსხვავებით თუ საფრანგეთის პრეზიდენტს 4 ფეხა მეგობარ ოფიციალური შეხვედრა ფაქტობრივად ჩაშალა იქვე მუხართან მოსაქმეები ტიფანი ადგილობრივი ხელისუფლების წევრებს მუშაობა მშვიდ გარემოში აცადა და როგორც აღმოჩნდა არც ჟურნალისტების ყურადღება და მომხერება დახლებია არ ვიცი ახლა სრულად მოისმინა თუ არა მან კახიკალაძის განცხადებები მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ რომ მისი საჯარო განცხადებებიდან არც არაფერი გამოყარვია არ შენიშნები მამონთა მისამართით და მადლობა საკრებულოსთვის არც მადლობა პარლამენტისთვის სადაც კალაძის პოლიტიკური გავლენები საკმაოდ დიდია მანდვე მშენებლობასთან დაკავშირებული რეგულაციების დარღვევებისთვის გასამკაცრებლად კანონპროექტზე მუშაობენ და არც საპარკინგე ტერიტორიებზე მოწყობის ანონსი შევმუშავეთ ბიზნეს მოდელი თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს პროექტი მნიშვნელოვანია რომ ჩვენი თითოეული გადაწყვეტილება ეფუძნებოდეს მტკიცებულებებს რომელიც მიღებული იქნება გარემოებების შესწავლის შედეგად აქედან გამომდინარე დღეს მერია აცხადებს ინტერესთა გამოხატვას კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე საპარკინგე ინფრასტრუქტურის მოწყობაზე კალაძეს განცხადებით ინტერესთა გამოხატვა 60 დღის განმავლობაში გაგრძელდება და მერიის გათვლით გამარჯვებულ კერძო კომპანიას 3 მილიონი ლარის ინვესტირება მოუწევს მერიის გადაწყვეტილებით რუსთაველზე 180 ადგილიანი პარკინგი მოეწყობა რომლის 5% ელექტრომობილებს დაეთმობა კომპანია რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე პარკინგს მოაწყობს ცხადია მას ექნება ვალდებულება ელექტრომობილების შესაბამისი რაოდენობის დამტენებით და ამონტაჟოს სიახლე სამეზობლოშიც ფილარმონიასთან კონკრეტულად კი მიმდებარე უბანში ვაკის რაიონში 1 მარტიდან საპილოტო პროექტის ფარგლებში ვაკელებმა ნაგავი საღამოს 10 საათამდე უნდა გაიტანონ გაგიცხადოთ რომ თბილისის მერია ქალაქში მოძრაობის განთვირთვისა და სიცოცხლის დაცვის მიზნით 1 მარტიდან ვაკის რაიონის 32 ქუჩაზე იწყებს საპილოტო პროექტს, რაც ითვალისწინებს ვაკის პარკიდან უნივერსიტეტის პირველ კორპუსამდე და მის მიმდებარე ქუჩებზე ნაგავშენებრები კონტეინერების 22 საათიდან დაცლას. ეს ხოლმე საწყისი ეტაპია, ნახოთ რა სიზამენ ვაკელები. იმედია მისაბაძად მოიქცევიან და სქემაც გაამართლებს, სხვა შორის კახკალაძე არ გამორიცხავს, რომ ნარჩენების გატანის დროს მთელი ქალაქის მასშტაბით შეიცვალოს ეს სქემა, რასაც ვაკელებზე დავტესტავთ. ასევე შეიძლება სხვა შორის მიკროავტობუსების გაჩერების შესაძლებლობის რეგულირებაც, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით. უფრო დეტალურად ნინი ლონგურაშვილი გაგვაცნობ ზუსტ სქემას სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებით შესაბამისი მუსიკალური უზრუნველყოფა ვერ მოვიპოვეთ განსხვავებით ეთერ გაკულიას არაჩვეულებრივი კომპოზიციისა არაჩვეულებრივ უბანთან დაკავშირებით და სანამ თბილისის მერიის ამბებს სრულად კიდევ ამოვწურავთ ერთი ამბავიც მაქვს თბილისში ორ ლოკაციაზე ესტაკადების მშენებლობით დაინტერესებულ რუსული კომპანია გახსოვთ ალბათ
Nikarem Stroi, ესეთი ჩვენი ექსკლუზივთაგანი გახდათ, ტენდერებიდან დისკვალიფიცირდა. ორივე შემთხვევაში სატენდერო კომისიამ შპს ნიკარომ სტროის ფილიალი საქართველოში ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დაიწუნა. საქმე ეხება როგორც მარშალ გელოვანის გამზირისა და ვაშლიძვის დამაკავშირებელი ესტაკადების მშენებლობაზე გამოცხადებულ ტენდერს, ასევე ცინცაძე კარტოზიას ქუჩაზე გადაკვეთაზე სატრანსპორტო კვანძის, ასევე ცხადია იქაც ესტაკადის მოწყობის სამუშაოზე გამოცხადებულ სახელმწიფო შესყიდვას. ცინცაძე კარტოზიას ქუჩის გადაკვეთაზე მოწყობასთან დაკავშირებულ ტენდერში წინადადებების მიღება 2018 წლის 3 თებერვალს დაიწყო და 8 თებერვალს დასრულდა, ანუ 5 დღეში, და თბილისის მერიამ შესყიდვის სავარაუდო ღირებულებად 2.901.669 ლარი განსაზღვრა. კომპანია ნიკარემ სტროიმ კი ესტაკადის მშენებლობა მერიას 2.698.524 ლარად შესთავაზა. აი, რაც შეეხება გელოვანისა და სარაჯიშვილის კვეთაზე ესტაკადის მშენებლობას, აქ კომპანიამ ესტაკადის მშენებლობა მერიას 4 მილიონ ლარად თითქმის, ანუ საუბარია 4.6.696 ლარზე, ანუ თითქმის 300.000 ლარით ნაკლები შესთავაზა, ვიდრე მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებული პირობები იყო. მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში აღნიშნული ესტაკადის მშენებლობის შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 4.307.727 ლარს შეადგენდა. მარშალ გელოვანის ქუჩისა და სარაჯიშვილის ქუჩის გადაკვეთაზე ესტაკადის მშენებლობაზე ნიკარემ სტროის კონკურენტი კომპანია NCC-ა მან მშენებლობა 4.317.999 ლარად შესთავაზა. ცინცაძე კარტოზიას ქუჩის გადაკვეთაზე ესტაკადის მოწყობის ტენდერში კი დისკვალიფიცირებული ნიკარემ სტროის კონკურენტი შპს Construction Service-ია მის მიერ შეთავაზებული თანხა 2.699.000, ნუ დეტალები თუ გაინტერესებს 60 ლარია. რაც შეეხება აი ამ რუსულ კომპანია ნიკარემ სტროის, მისი ფილიალი საქართველოში 2016 წელს გახლავთ რეგისტრირებული. სათავო ოფისი რუსეთში მდებარეობს. კომპანია რეესტრის მონაცემებით რუსეთის მოქალაქე მალხაზ ლომსაძის ხელმძღვანელობის ქვეშ არის და აღსანიშნავია, რომ შპს ნიკარემ სტროი საქართველოს ფილიალი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ერთ პერიოდი ეგრეთ წოდებულ შავ სიაშიც კი იყო შეყვანილი. ამის გახმაურებას კრიტიკული შეფასებები რამდენიმე კვირის წინ მოჰყვა, თუმცა კალაძე მაშინ თქვა, რომ ტენდერში არა ფიზიკური, არამედ იურიდიული პირი მონაწილეობდა და შესაბამისად ამასთან დაკავშირებით პრობლემას ვერ ხედავდა. მოკლედ, მერიაზე მეც აღარ გავაგზელებ, მით უმეტეს კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას, როგორც გითხარით, ნინო გურაშვილთან ერთად და თან ძალიან შორსაც არ მივდივართ. კახა კალაძის ყოფილი და საერთოდ ყოფილი სამინისტროს კიდევ ერთ, მაგრამ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან სფეროს უნდა მიუყურადოთ. ენერგეტიკის სექტორში შემდეგი 8 წლის განმავლობაში დაგეგმილი პროექტები, საუბარია 2017-2025 წლებში ჯამური საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით, ქალბატონებო და ბატონებო, 8.500.000.000 შეადგენს. ცოტა საქართველოსია საუბარი. ეკონომიკის სამინისტროს შრომის ბაზრის ანალიზის კვლევის მიხედვით, ენერგეტიკის სექტორში დასაქმებულთა საშუალო ანაზღაურება მთლიანად ეკონომიკაში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიურ ნომინალურ ხელფასთან შედარებით მაღალია და საშუალო ანაზღაურება ამ დარგში 1180 ლარს შეადგენს. თავრობა დარგში სამუშაო ადგილების მატებასაც პროგნოზირებს. ამონარიდიც მაღალკვალიფიციური კადრების საჭიროება გაჩნდება ეკონომიკის რეალურ სექტორში, კერძოდ მაღალი ინვესტიციების და კაპიტალური ხარჯების ფონზე, რომლის განხორციელებაც იგეგმება ენერგეტიკის სექტორში დამუშავებელ მრეწველობაში, ჩემო ბატონო, ახალი სატრანსპორტო ქსელის მშენებლობასა და ზოგადად ქვეყნის ინფრასტრუქტურაში გაზრდის მოთხოვნას კონკრეტული კვალიფიკაციის დასაქმებაზე, მათ შორის ცხადია ინჟინერებსა და არქიტექტორებს. მიმდინარე წელს 2018-ში სამი ჰესი შესვლა ექსპლუატაციაში დაგეგმილი. საუბარია კასლეთი ჰესი 2-ზე, რომელიც ნოემბერში უნდა გაიხსნას და კასლეთი ჰესის დადგმული სიმძლავრე 8 მეგავატს აღემატება და სავარაუდო წლიური გამომუშავება 45 მილიონ კილოვატ-საათს აჭარბებს. ჰეს კომპანია ჰიდროლეა აშენებს. ენერგეტიკული ბალანსის მიხედვით ნოემბერში ასევე შევა ექსპლუატაციაში ჰეორი ჰესიც. ჰესის მშენებლობას კომპანია სეხნია ჰეორი ჰესი ახორციელებს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 1.400.000 ლარია. ჰესი რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში მდინარე ჰეორზე შენდება და მისი დადგმული სიმძლავრე დაახლოებით 1.3 მეგავატი იქნება, ხოლო წლიური გამომუშავება
ასევე წლიური გამომუშავება იქნება ასევე 6.5. მიმდინარე წელს იგეგმება ჰადორი 3-ის ექსპლუატაციაში გაშვება და ჰესი პანკის ხეობაში მიმდინარე ალაზანზე შენდება, არაჩვეულებრივ პანკის ხეობაში. მისი დადგმული სიმძლავრე იქნება თითქმის 5.5 მეგავატი, საშუალო წლიური გამომუშავება 27.5 მილიონი კილოვატ-საათი. ამასთან საქართველოში მშენებლობისა და ლიცენზირების ეტაპზე დაახლოებით 20-მდე ჰესია. ეთქობა ბევრი მომივიდა, რადგან უკვე ამომინათა სუფლიორზე სახელმა ლაპომ. ეს კი იმის ნიშანია, რომ ჩვენ სულ მალე დააიაგერ უკვე ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთება. მიესალმებით მაყურებელს და დილამშვიდობის გიორგი შენ. ენერგეტიკაზე სულთა დახალებებს მივამატებ ახლა მთელ ამ ჩამონათვალს, რამდენიმე წლიან გეგმას. უახლოესი სიახლეებიც უნდა შევძინოთ. გუშინ Clean Energy Group Georgia ნამახანი ჰესის კასკადის პროექტთან დაკავშირებით ადგილობრივ მოსახლეობასთან გამართა საჯარო დისკუსია და პროექტის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ინვესტორ კომპანიაში ამბობენ, რომ პროექტის განხორციელების პროცესში შეიქმნება 3000-მდე სამუშაო ადგილი. კვალიფიკაციის გათვალისწინებით კი პრიორიტეტი საქართველოს მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას მიენიჭება. კომპანია თავის მხრივ პირობას დებს, რომ პროექტის განხორციელებისას გარემოსთან დაკავშირებული რისკები მინიმუმამდე იქნება დაყვანილი, თუმცა ეს არ არის ერთადერთი სიახლე. საქართველოში თანდათან სულ უფრო საინტერესო ხდება არატრადიციული ენერგიული წყაროები. სულ ახალი ამბავია, რომ უმსხვილესი თურქული ენერგეტიკული ჰოლდინგი ჩალიკ ენერჯი საქართველოში, კერძოდ კი შიდა ქართლში 50 მეგავატის სიმძლავრის ქარის ელექტროსადგურს ააშენებს. 75 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სამუშაო ვიზიტით ყოფმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა ჩალიკ ენერჯის დამფუძნებელთან და მის ხელმძღვანელთან შეხვედრის შემდეგ პირადად მიიღო. მართალია, ინვესტორებისათვის მიუხედავად ძალიან ბევრი ცვლილებისა რის შესახებაც ან საქმის კურსში ხარ, გულისხმობ მათ შორის სავალუტო ფონდის დათქმებსაც, ფისკალურ რისკებთან დაკავშირებით ენერგეტიკის სფერო მიმზიდველობას არ გარგავს. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც უახლოეს წლებში ძალიან ბევრ საინტერესო ფრანჩიზას და მნიშვნელოვან ინვესტიციებს გვპირდება, ეს გახლავთ სასტუმრო ბიზნესი. დიახ, ამჯერად უკვე აშენებული სასტუმროების მუშაობას გადავხედოთ. 2018 წლის იანვრის მონაცემებით შემობატონო საქართველოს მასშტაბით სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 124 ლარი შეადგინა. ამ ტიპის სასტუმროებში ყველაზე მაღალი დღიური განაკვეთი დაფიქსირდა მცხეთა-მთიანეთის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში, საშუალოზე შესაბამისად 53% და 33%. PMCG Research-ის კვლევის მიხედვით, მაჩვენებლებს უმეტესწილად ბაკურიანისა და გუდაურის სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების შედარებით მაღალი ფასები განაპირობებს. ასევე საშუალოზე მაღალი ფასი ფიქსირდება სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში. ოთხვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა იანვარში 223 ლარი შეადგინა და საშუალოდ ყველაზე ძვირი ოთხვარსკვლავიანი სასტუმროები მცხეთა-მთიანეთის რეგიონშია 315 ლარად. ასევე აღნიშნული ტიპის საშუალოზე მაღალი ფასის მქონე განთავსების საშუალება გვხვდება კახეთში, სამცხე-ჯავახეთსა და დედაქალაქში. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროები თბილისის გარდა სამ რეგიონშია: აჭარა, სამცხე-ჯავახეთი და კახეთი. სასტუმროთა საშუალო დღიურმა განაკვეთმა 2018 წლის იანვრის თვეში 373 ლარი შეადგინა. იანვარში აღნიშნული ტიპის სასტუმროების ფასებში თბილისსა და რეგიონებს შორის დიდი სხვაობა ფიქსირდება. თბილისში ამ სასტუმროებში სტანდარტული ორადგილიანი ნომრის საშუალო ფასი თითქმის 650 ლარია, მაშინ როცა კახეთში 297, აჭარაში 216 ლარი, ხოლო სამცხე-ჯავახეთში 407 ლარი. მოკლედ, საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება 3-5 ვარსკვლავიანი სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების ფასს და იანვარში ამ ტიპის სასტუმროებში საშუალო ფასი 74 ლარი ფიქსირდება. ყველაზე მაღალი ფასი საოჯახო ტიპის სასტუმროებში, მაინც ქვემო ქართლში, სამეგრელო ზემოსვანეთში და სამცხე-ჯავახეთში ფიქსირდება, ასე რომ რეალურად ძალიან მოკლედაც რაც შემეძლო არის ეს რეალობა, რაც გვიფიქსირდება ფასებიდან გამომდინარე. საქართველოს რეგიონებთან არაფერი კავშირი არ აქვს, მაგრამ არ შემიძლია, რომ ამ ამბოს ერთი არ მოვაყოლო. ჩვენ ალბათ არ გვემუქრება, მაგრამ ცუდი წყობა არ გამოდის. ტრამპარკ ავენიუზე გასული წლის განმავლობაში ქირის გადაუხდელობის გამო საუდის არაბეთის პრინცზე სარჩელი შეიტანეს. საქმე ეხება 1.800.000 დოლარს, რომელიც პენტჰაუსის დაქირავებისათვის პრინცმა უბრალოდ არ გადაიხადა. პენტჰაუსი კი
ნიუ-იორკში აფრის საიტში მდებარეობს 6 გვერდიან საჩივარში კომპანია, რომელიც პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ხოლკის ქვეშ მოიაზრება, არაბეთის პრინც ფაისალ ბინ აბდულ მაჯიდ ბინ აბდულ აზიზ ალ საუდს მანჰეტენის სასამართლოში უჩივლავს. როგორც გაერკვა, პრინცმა ქირის გადახდა 2017 წლის იანვარში შეწყვიტა, არადა პენთაუსი 2019 წლის ივნისამდე აქვს დაქირავებული, ანუ ჯერაც დაქირავებული აქვს. გადაუხდელი თანხაკი შეადგენს, როგორც გითხარით, $1,800,000 და ტრამპ ორგანიზაციის ამ შეთანხმებიდან ჯერ კიდევ $3,700,000 ელოდება ქირავნობის დროის ამოწურვამდე. ანუ ეს ნაწილი მხოლოდ უკვე ნაცხოვრების გადასახდელი თანხა. აი რაც შეეხება თავად პრინცის ბიოგრაფიას, მას მოიხსენიებენ როგორც ბიზნესმენს, ის ასევე იყო German Arab Association-ის ხელმძღვანელი და ასე შემდეგ. ცით ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება ტრამპი პრეზიდენტის რაგში, როცა აპრილში შეხვდება და რომელიმე კონკრეტულ ბიზნეს გეგმაზე დაიწყებენ საუბარს. ფაისალ ბინ აბდულ მაჯიდ ბინ აბდულ აზიზ ალ საუდი მარტივად რო თქვა ფაიზაღი გადამგდებია. სხვა ვერაფერს ვერ ვიტყვი და არ გინდოდა ეს ვალები, თუნდაც მევალე ბიზნესმენი პრინცი იყოს და გინდა ის თეთრ რაშზე ამხედრებული ნახევარფილისი. ხო, მით უმეტეს ტურიზმის სფეროში, რომელიც სასტუმროების დატვირთვასაც გულისხმობს. მინდა გითხრათ, რომ დასაქმებულთა რიცხვი 2016 წლებში საკმაოდაც გაიზარდა. ბიზნეს სექტორის სტატისტიკით ზრდა 112%-იანია. ამის მიუხედავად, თუმცა მათი შრომის სანაზღაურება საშუალო მაჩვენებელზე დაბალია და 600 ლარში ადგენს. ტურიზმი ეკონომიკის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი სექტორია და შესაბამისად მოთხოვნაც მზარდია სამუშაო ძალაზე სასტუმროებისა და რესტორნების მხრიდან. აი ესეთი რამ არის ნათქვამი ქალბატონებო და ბატონებო ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული შრომის ბაზრის ანალიზის დოკუმენტში. მომდევნო წლებში სასტუმროების სექტორში დაგეგმილი $200 მილიონზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. და ეკონომიკის სამინისტრო იმეც იტოვებს, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარება და მომსახურების ხარისხის ამაღლების კვადრატყოლ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების ზრდის ფონზე ეს შრომის ანაზღაურებაც გაიზრდება. ბიზნესის სექტორის მონაცემებზე დაყრდნობით კი სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში დასაქმებულთა ყველაზე დიდი ნაწილი მცირე ზომის საწარმოებშია დასაქმებული. რეგიონალურ წრეში კი უდიდესი მაინც თბილისში, აჯარასა და ზემო იმერეთში. ნუ ამის მიზეზიც გასაგებია, როგორც წინა კვლევიდან აღნიშნეთ, ყველაზე მეტი სასტუმროები ამ რეგიონში და ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროები შესაბამისად. აი, სხვა მიმართულებით რა ხდება, ეკონომიკის რომელი სექტორები იყო ვაკანსიების ყველაზე აქტიური გამომცხადებელი 2012-2016 წლებში, ამაზე ინფორმაცია უკვე HRG-მ გამოაქვეყნა. ეკონომიკის სამინისტროს შრომის ბაზრის ანალიზით, რომელიც ასევე HRG-ს მონაცემებს ეყრდნობა, მოთხოვნად პროფესიებს განეკუთვნება გაყიდვების სფეროს მუშაკები, ბიზნესისა და ადმინისტრაციების სფეროსთან ასოცირებული პროფესიონალები, მათ შორის ყიდვა-გაყიდვის აგენტები და ბროკერები, კომერციული მომსახურების აგენტები, ასევე ბიზნესისა და ადმინისტრების სფეროს პროფესიონალები, ანუ ფინანსების სფეროს პროფესიონალები, ადმინისტრატორების სფეროს პროფესიონალები, გაყიდვების, მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროს წარმომადგენლები. სამუშაო ძალის მოთხოვნის ხვედრითი წილი პროფესიების მიხედვით კი აი ასე ნაწილდება ამავე კვლევაში. გაყიდვების სფეროს მუშაკების წილი არის 24.48%, ბიზნესის და ადმინისტრირების სფეროსთან ასოცირებული პროფესიონალების კი თითქმის 14.9%, ბიზნესისა და ადმინისტრირების სფეროს პროფესიონალების შემთხვევაში 8%-ს უახლოვდება წილობრივი მაჩვენებელი. ადმინისტრაციული და კომერციული მენეჯერების წილობრივი მაჩვენებელი 6.9%-ია, ჯანდაცვის სფეროს პროფესიონალების შემთხვევაში თითქმის 5%, წარმოებისა და სპეციალური მომსახურების მენეჯერები ასევე 5%-ს უახლოვდება დებიან, ინდივიდუალური მომსახურების მუშაკები კი 4.32%-ს. მომხმარებელთა მომსახურების სფეროს მუშაკების წილობრივი მაჩვენებელი არის 4.19%, ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროს პროფესიონალების რაოდენობა კი წილობრივად 3.98%-ს, ანუ თითქმის 4%-ს შეადგენს. მოკლედ, აი ასეთი ამბებია მათ შორის დასაქმების ბაზარზე. ყოველ შემთხვევაში მაკასიების მიხედვით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვებგვერდზე ქვეყნ და რომელსაც 2012-16 წლამდე ანალიზი ჩაუტარდა სწორედ გამოცხადებული ვაკანსიების რაოდენობის მიხედვით. თუმცა ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ კიდევ საქმიანი დილის ეთერის მაყურებლები და მოდით ნახოთ, რას ვერ იქნებიან ჩვენი სტუმრები. 21 თებერვალს საქმიანად იწყებენ ეკატერინე გაბაშვილი, ეკატერინე ჯავახიშვილი, ვასილ გედევანიშვილი, შორენა ლორთქიფანიძე, კონსტანტინე თოფურია და თინათინ ღუდუშაური. ივაჭყონიას სტუმარი არუნას მეშკაუსკასი იქნება. დილა საქმიანია ტევე პირველზე.
საქართველოს მოსახლეობის 12.2% საარსებო შემწეობით არსებობს. თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში 10 ნომრიანი სასტუმრო აშენდება, ულოცავ ყველას, ჩემ თავსაც. აეროპორტების გაერთიანება ახლო მომავალში მცირე აეროპორტების განვითარების კონცეფციასაც წარმოადგენს. მე არ ვიცი რითი აპირებს გააგრძელოს ასეთი დიდებული ჰედლაინების შემდეგ ანალაპიაშვილმა, მაგრამ იმედი მაქვს და მგონია, რომ მასაც აქვს საკმაოდ საინტერესო ამბები ჩვენთვის მომზადებული. კიდევ ერთხელ მივესალმოთ და წარმატებული დღე უსურვოთ ლაპო ჩვენს მაყურებელს. წარმატებულ დღეს უსურვოთ ყველას, რა თქმა უნდა, შემოსავლიანს და ბედნიერს. ბიზნესი ახლოვები კი აუცილებელია იმისათვის, რომ ინფორმაციულად დავიწყოთ დღე და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს მოსახლეობის 12.2% საარსებო შემწეობით არსებობს. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით იანვარში საარსებო შემწეობა 456.624 ადამიანმა მიიღო. სულ 122.016 ოჯახმა, რომლებიც დახმარების სახით ჯამში 21.1 მილიონი ლარის გადარიცხვით დაფიქსირდნენ. თბილისის შემდეგ კი ყველაზე მეტ დახმარებას იმერეთის და კახეთის მოსახლეობა საჭიროებს. აღსანიშნავია ისიც, რომ ქვეყანაში იანვრის მდგომარეობით კიდევ 42.735 ადამიანია, რომელთა ოჯახები სარეგისტრაციო ქულაც არ აღემატება 47.000-ს, თუმცა მათ შემწეობა არ მიუღიათ. მათ ნაწილს 12.122-თან შემწეობის დანიშნვის პროცედურა მიმდინარეობს. მომდევნო თვეებიდან დაინიშნება შემწეობა კიდევ 10.199 პირს. საქართველოში რძის და ხორცის წარმოება შემცირებულია. საქსტატის ინფორმაციით 2017 წლის მეოთხე კვარტალში რძის წარმოებამ 76.600.000 ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით არის 6.8%-ით ნაკლები. ხორცის წარმოება 19.300 ტონა შეადგინა, რაც 2016 წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 6.3%-ით ნაკლებია. ზრდის ტენდენცია აქვს კვერცხის წარმოებას. სულ 146 მილიონამდე ცალი იყო წარმოებული, წლიური ზრდა კი თითქმის 7%-იანია. ქართულ ბაზარზე უახლოეს მომავალში ახალი ინოვაციური სტარტაპი სახელწოდებით BookAir გამოჩნდება. BookAir მობილური აპლიკაცია, რომელიც გაფართოებულ რეალობაზეა დაფუძნებული. მის მომხმარებლებს კი ბავშვის გასაფერადებლების და წიგნში მოცემული მასალების 3D ფორმატში ვიზუალიზაციის საშუალება იქნებათ. BookAir არის ინოვაციური მობილური აპლიკაცია დაფუძნებული augmented reality-ზე, ეგრეთ წოდებულ გაფართოებულ რეალობაზე, რომელიც გულისხმობს წიგნში მოცემული მასალის ვიზუალიზაციას მობილური ტელეფონის გამოყენებით. რაც დაეხმარება ნებისმიერ სკოლის მოსწავლეს თუ წიგნით დაინტერესებულ ადამიანს დაინახოს ვიზუალიზაცია ტელეფონის ეკრანზე და გაიგოს თუ რა არის წიგნში მოცემული უშუალოდ. ჩვენი პროექტი დაიწყო 2017 წლის აპრილში და პროტოტიპი დავამზადეთ უშუალოდ ზაფხულში 2017 წლის. მას შემდეგ ჩვენ ავიღეთ გრანტი 2000 ევროს ოდენობით და ვციოთ რომ გამოვითაროთ ჩვენი პროექტი. ეს იქნება სხვადასხვა გასაფერადებლის და წიგნების ვიზუალიზაცია და პატარა ბავშვების და მოსწავლეებს შეიძლება რომ დაინახოს სხვადასხვა ანიმაციები თუ ვიზუალური 3D განზომილებები მათი საყვარელი პერსონაჟების. მერიეზე ლაპარაკი შესავალშივე დავიწყეთ და როგორც დააკვირდით, კიდევ ერთი სიახლე გვაქვს თქვენთვის შემონახული, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაანონსდა და გუშინ კონკრეტული თარიღიც ითქვა. ნინო ლონგურაშვილი უფრო დეტალურად გვეტყვის ყველა იმ ქუჩას და ადგილს, სადაც სახლის სადარბაზოდან გამოსულებს სამარშრუტო ტაქსის გაჩერებას, ასე მარტივად ვეღარ მოახერხებ და კონკრეტულ წესებს მოგვიწევს, რომ დავემორჩილოთ. ნინი დილამშვიდების. დილამშვიდების ძალიან, მე ვესალმები საქმეინდელის მაყურებელსაც. ზუსტად ერთი კვირა გვაქვს ჯერ კიდევ იმისთვის, რომ ხელის ერთი გაქნევით დანიშნულების ადგილამდე მაქსიმალურად ახლოს მოვითხოვოთ მიკროავტობუსის გაჩერება, რადგან უკვე პირველი მარტიდან მიკროავტობუსების გაჩერებას მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოსაცდელებთან შევძლებთ. ეს კი ნიშნავს იმას, რომ შედარებით მეტი მანძილის ფეხით გავლა მოგვიწევს და ჩვევები უნდა შევიცვალოთ. ნაგავი საღამოს 10 საათამდე ურნაში უნდა მოვათავსოთ და საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისათვის გაჩერებით უნდა ვისარგებლოთ. ინიციატივები, რომელსაც მერია დაახლოებით ერთ კვირაში ამოქმედებს, როგორც თავად განმარტავენ, ერთ-ერთი კომპონენტია გადატვირთული ცენტრალური ქუჩა.
ქუჩების ავტოტრანსპორტის ნაკადებისგან განსაცვირთად. საცობები თუ შემცირდა, ჰაერის შედარებით ნაკლებად დაბინძურდება, ცოტა ფეხით გავლაც არ გვაწყენს და ადაპტაციისათვის თბილი სეზონით სულ მალე სიცივის დისკომფორტს გააქროს. და მაინც თბილისის რომელი უბნებით და ქუჩებით იწყება სიახლეებთან შეგუება? ამაში უკეთ გასარკვევად ჩვენმა გრაფიკოსმა ნიკა შელიამ სპეციალურად თქვენთვის ვიდეო გრაფიკა მოამზადა, სადაც ნაცვლად ჩანს ის 14 ქუჩა თუ გამზირი, სადაც ეგრეთ წოდებული ყვითელი სამარშრუტო ტაქსები მხოლოდ გაჩერებებზე გაჩერდება. თქვენ კი ყურადღებით დააკვირდით, მოისმინეთ და დაიმახსოვრეთ. ბოლოს და ბოლოს დილით სამსახურში წასასვლელად ქუჩაში გასულებს რომელიმე მძღოლზე გული რომ არ მოგივიდეთ და თუ იგნორირებას მარტივად გადაიტანთ, უბრალოდ სამსახურში რომ არ დაგაგვიანთ. პირველი მარტიდან მიკროავტობუსები გაჩერდებიან შემდეგ ქუჩებსა და გამზირებზე. ვაჟაფ შაველას გამზირზე, შოთა რუსთაველის გამზირზე, ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე, დავით აღმაშენებლის გამზირზე, ილია ჭავჭავაძის გამზირზე, მარშალ გელოვანის გამზირზე, მერაბ კოსტავას გამზირზე, პეტრე მელიქიშვილის გამზირზე, ვახტანგ გორგასლის გამზირზე, ჟიული შარტავას ქუჩაზე, პეკინის გამზირზე, ჯორჯ ბუშის ქუჩაზე, ასევე დავით აღმაშენებლის ხეივანსა და კახეთის გზატკეცილზე. ჯამში დაახლოებით 250 19 საზოგადოებრივ მოსაცდელზე არის საუბარი. მოკლედ ინფორმაცია კარგად უნდა დავემახსოვროთ და კიდევ გვაქვს რამდენიმე სიახლე თქვენთვის. აწარმოეს საქართველოსში პროგრამის ფარგლებში კიდევ ერთი სასტუმრო გაიხსნება. პროექტს კომპანია ტაბაკინია განახორციელებს. საუბარია თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ სიქთარვაში 10 ნომრიანი სასტუმრო საშენებაზე. მშენებლობა ჯამში 3 ჰექტარ ტერიტორიას მოიცავს. სასტუმროში კი განთავსებული იქნება ქართული ტრადიციული კერძების რესტორანი, საუნა და ზამთრის ბაღი. ამას გარდა კომპლექსში სხვადასხვა გასართობის სივრცეებიც უნდა მოეწყოს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების მიზნით საქართველოს მთავრობა 50 მილიონი ლარის ინვესტირებას გეგმავს, შედეგად აეროპორტის გამტარუნარიანობა სამჯერ გაიზრდება და პიკურ საათებში ერთდროულად 1000 მგზავრს მოემსახურება. BMG-ს და საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელმა განაცხადა ეს ინფორმაცია. ქუთაისის აეროპორტი 2017 წელს 400,000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა. ქუთაისში შარსან საკმაოდ დიდი დაგქონდა, შესაბამისად ვაფართოებთ აეროპორტს, ისქნება მთლიანად აეროპორტს გაფართოება, დახოვით სამჯერ ვაფართოებთ და შევძლებთ ერთდროულად 1000 მგზავრის მომსახურებას. ემსახურებოდა დაახლოებით წესით 300, მაგრამ ემსახურებოდით ბევრად უფრო მეტს, იმიტომ რომ მოგახსენებათ ავიაკომპანიას ერთ კონკრეტულ სლოტზე უნდა ფრენა და პიკური საათის დატვირთვა არის მნიშვნელოვანი. თორემ არის შემთხვევები, როდესაც ცარიელი აეროპორტი, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ პიკურ დროს, რომელიც არის მნიშვნელოვანი ავიაკომპანიისთვის, შევძლოთ მათი მოთხოვნის დაკმაყოფილება. აეროპორტების გაერთიანება ახლო მომავალში მცირე აეროპორტების განვითარების კონცეფციასაც წარადგენს. როგორც აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი განმარტავს, განიხილება როგორც მცირე აეროპორტების, ისე აეროდრომების განვითარებაც. ჩვენ დავასრულეთ ამბროლაურის აეროპორტის მშენებლობა, საკმაოდ წარმატებულად მუშაობს ეს აეროპორტი. ამ ეტაპზე გვაქვს ჩამონათვალი აეროპორტების, რომელზეც ვცდილობთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ საბოლოო ჯამში შევქმნათ ის აეროპორტების ბადე, რომელიც ამ ეტაპზე და მომავალში საკმარისი იქნება საქართველოსთვის. ეს იქნება როგორც აეროპორტები, ისე ვერტოდრომები. აქედან გამომდინარე, რომ ფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში უკვე შევძლებთ ამ სრული მის წარმოდგენას. საქართველოს ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარში საქართველოს ბაზარზე მიმოქცევაში სულ 8.719.886 საკრედიტო და სადებეტო ბარათი იყო. სები სტატისტიკის მიხედვით იანვარში საგადახდო საკრედიტო ბარათების რაოდენობა 1.491.386 ერთეული შეადგინა. საგადახდო სადებეტო ბარათების რაოდენობა კი 7.238.490 ერთეული იყო. რაც შეეხება წინა წლის ამავე პერიოდს, 2017 წლის იანვარში ბაზარზე იყო 760.580 საკრედიტო ბარათი და 8.456.651 სადებეტო ბარათი. სულ ჯამში 9.217.231.
სანამ უკვე სავალუტო მიმოხილვაზე გადავალთ, შესავალი ფაქტობრივად დაწყებულია. ვენესუელამ კრიპტოვალუტა ელ პეტრო გამოირჩა ახალი ციფრული ვალუტის ლოგოტიპი, რუსული რუბლის სიმბოლოს გავს. ქვეყნის მთავრობა ამ გზით შეერთებული შტატების მიერ დაწესებული ეკონომიკური სანქციებიდან თავის არიდებასაც გეგმავს. არსებული გეგმით სულ 100 მილიონი მონეტის გამოშვება დაგეგმილი. ელ პეტროს ღირებულება ნავთობის ფასია მიბმული, საწყისი ფასი კი $60. სავარაუდოდ ფასი ნავთობის ღირებულების ცვლილების შესაბამისად შეიცვლება. პირველ ვაჭრობაზე კი 34 მილიონ ნახევარი ელ პეტრო განთავსდა. შესავლიც გავაკეთეთ, ახლა შეგვიძლია გავიგოთ უკვე რა ხდება სავალუტო ბაზარზე, ამას გიორგი გაგვაცნობს. ვენესუელას სავალუტო კურსები და ინფლაცია შორს ჩვენგან ჯვარი აქაურობას. უშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა და 2.47 თეთრად ფასობს, ცვლილება თითქმის 4.5 იყო ეფდემურ და სამაგიეროდ გაუფასურდა ევრო, რომლის შესაძენად 3 ლარი და 5 თეთრი დაგჭირდება. თურქული ლირა დღეს 65 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგი კი კვლავ 3 ლარი და 46 თეთრია. მსოფლიო ბანკი 2020 წლამდე საქართველოში საშუალოდ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, ანუ წლებზე გადანაწილებული. ამასთან ბანკის პროგნოზი წლის ბოლომდე ინფლაცია ეროვნული ბანკის 3-3.3%-იან მაჩვენებელს დაუბრუნდება, ხოლო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი კი 2020 წლისთვის 9%-ამდე შემცირდება. 2018-ში, ანუ მიმდინარე წელს, ბანკი საქართველოს ეკონომიკისთვის 4.3%-იან ზრდას იმეტებს, მომდევნო წელს 4.6%-იან, 2020-ში კი 5%-ით გაიზრდებითო. ანუ თქვენი ეკონომიკაო. მოსალოდნელია ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაც და თუ კი წლევანდელი წლის პროგნოზი 4373-ს შეადგენს, მომდენო წლისთვის ის 4671-ამდე გაიზრდება, ხოლო 2020-ისთვის კი 4980. მოკლედ, მსოფლიო ბანკში ასევე აღნიშნავენ, რომ ამ დროისთვის, ანუ 2020 წლისთვის, ფისკალური დეფიციტი შემცირდება, იზრდება კაპიტალური ხარჯები. Ну, ამის მიღწევა რეალურად მოხდება ხელფასებისა და ადმინისტრაციული ხარჯების ზრდის შეხედვით, რომლებიც ბოლო 4-5 წლის განმავლობაში სტაბილურად იზრდებოდა. და ნურამინ უღარ უარყოფს, რომ ეს იზრდებოდა ხელფასები. სუბსიდიების და სოციალური პროგრამების უკეთესად განსაზღვრით. ამასთან რისკებს შორის ახლდება ლარის გაუფასურება, რეგიონის ევროკავშირის ქვეყნებში სუსტი ეკონომიკური მდგომარეობა, სახელმწიფოს მხრიდან ახალი ფისკალური ვალდებულებების აღების შეზღუდვასთან დაკავშირებული ქმედებების პოტენციური შეფერხება. შეფერხება რასთან დაკავშირებითაც არ გვექნება, ეს ამინდის პროგნოზია, მას სულ მალე ანალაპიაშვილი წარმოგვიდგა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. კარამოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამინდის საქართველოში კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ხრუბლიანობის მომატებას. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და აღმოსავლეთში ზოგან მაინც იქნება მცირე ნალექი თან ნისლით. დასავლეთ საქართველოში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში 15 გრადუსი დაფიქსირდება და ბათუმში 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. კომულეთში მხოლოდ 12 გრადუსია ნავარაუდავი, ფოთში 1 გრადუსით მეტი, 13 გრადუსი. ქუთაისში 17 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა და ზუგდიდში 16. ოზურგეთში დღის განმავლობაში ყველაზე მაღალი ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი და ონში 12 გრადუსი. გორში 11 გრადუსს მიაღწევს, ცხინვალში მხოლოდ 10 გრადუსია ნავარაუდავი, მარნეულში კი 9, თან ნალექით და ნისლით. რუსთავში შესაძლოა ასევე იყოს მცირე ნალექი და ნისლი და აქაც 9 გრადუსი იქნება. და მაქსიმალური ტემპერატურა ახალციხეში კი 12 გრადუსი. ბორჯომში ანალოგიურად 12 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში 9, ახალქალაქში კი 7. სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში შესაძლოა იყოს მცირე თოვლ-წყალი, თან ნისლი და 5 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში ასევე მცირე ნალექი და ნისლია მოსალოდნელი და 7 გრადუსი. ასევე თბილისს რაც შეეხება, ხრუბლიანი ამინდი გვევლინება დედაქალაქში მცირე ნალექით და ნისლით. იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 9 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენ გავიდეთ კი საინტერესო
არც თუ ისე მოკლე და მინდა რომ ის მაქსიმალურად დიდი იყოს, კომპაქტური და თქვენთვისაც საინტერესო, რადგან ამის გარეშე ტევე პირველი არსებობა წარმოუდგენელია. მეტი შემოსავლები BMG-ს, მეტი რეკლამა და შემოსავლები ტევე პირველს. ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ვიწყებთ მასპინძლობას ძალიან საინტერესო სტუმრიანობით. მე-17 თებერვალს ბაკურიანმა პირველ საერთაშორისო სათხილამურო ტურნირს უმასპინძლა, რომელიც საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით გაიმართა. ეს ჯერ პირველი ნაბიჯია იმისთვის, რომ 2023 წელს საქართველოში ფრისტაილის ჩემპიონატი ჩატარდეს. აი, რაც შეეხება უკვე ჩატარებულ შეჯიბრს, რომლის დროსაც მოთხილამურების ქიქროსი ტრასაზე 4 სპორტსმენი ერთდროულად დაახლოებით კილომეტრიანი სხვადასხვა დაბრკოლებებით მომზადებულ გზაზე მაქსიმალურად მოკლე დროში დაფარვა სტილობდნენ 2023 წლისათვის მსოფლიო ჩემპიონატის სამზადისზე. მის შეჯიბრზე, დეტალებზე და ჯამში 25 მოთხილამურეზე, რომელსაც მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრში, ჩვენი სტუმრები უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობენ. ეკატერინე გაბაშვილი. აი, არ გამოვა, აი გამბავი. აი, ეხა მოისმინეთ ყურადღებით რა ხდება ჩვენთან სტუდიაში. ეკატერინობა ნამდვილი, ეკატერინე ნახეთ გაბაშვილი. იგი გახლავთ საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ეკატერინე ჯავახიშვილი, გაბაშვილი, ჯავახიშვილი და ორთავე ეკატერინეა. სილქნეთის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ, მე მივესალმები მათ სტუდიაში დილამში და გატო. ეკა. მოგვენარ გასულს ჩავდებოდი, გასულს ჩავფიქრე. მე ესეთ ემაგას ვიზავთ ეთერის შემდეგ, მაგრამ ჩემი პირველი კითხვაა, რომ რამდენი წელია თქვენი ჯგუფი ამ თემას მოათრევს? მოათრევს იმისთვის, რომ გახდეს ერთ-ერთი ყველაზე წარმომადგენლობითი თვითონ საქართველო. მე ვიცი, რომ ეს 2000-ზე მეტი წელია, რომელიც პირდაპირ კავშირში არის მათ შორის Silk Road ჯგუფის დამფუძნებელთანაც. და მოვიდა უკვე იქამდე, რომ ბოლო წლებია თუ არ ვწდები, გამოივიდა მთავრობამაც და შემოგეხიდათ მათ შორის პარტნიორადაც. ბოლო 10 წელია, რაც მე ამ საქმეში ჩავერთე ახალი ადმინისტრაციული ფორმით, რასაც ქვია ახალი სტრუქტურა, ფედერაციის სახის მიცემა და საქართველოს ჩემპიონატების ჩატარება. ჩვენი ჯგუფი ამ საქმეს არ მოათრევს. 2000 წელია ძალიან დიდი სიამოვნებით აკეთებს. ეს არის ერთ-ერთი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფიქრობთ სახელმწიფოც, იმიტომ ჩაერთო, რომ საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის მნიშვნელოვან მოვლენამდე მივდივართ. თუ დაიწყო ყველაფერი უანგარო სიყვარულით და სპორტის მიმართ თავდადებით და სხვათა შორის ყველა მოთხილამურე სულ პირველ დღესაც რომ დადგეს და ერთი დღე ისრიალოს, თუ მას თხილამურზე სრიალი უყარდება ბოლომდე და ყოველთვის მიდის განვითარებისკენ, ყოველთვის მიდის საუკეთესო წერტილამდე. ზუსტად ეს შემთხვევა, იცით, ყველაფერი არის კავშირში ნამდვილად. ზუსტად ეს შემთხვევა, როდესაც ადამიანი, რომელმაც 2010 წლეულია სათხილამურო სპორტს გვერდით თუდგას და ეს იქნება ფინანსურად თუ სხვადასხვა ხელშეწყობით თავის კომპანიების მხრიდან, ეს იყო თავის დროზე Silk Road-ის, შემდეგ მეორე წლეული გადაიბარა Silknet-მა სათხილამურო ფედერაციის მოვლა. გიორგი რამიშვილი თავის დროზე იყო მოთხილამურე. ზუსტად ეს ბავშვობაში ჩანერგილი სიყვარულია, რომელიც არასოდეს არ უფიქრია, რომ ეს არის მოთხრეული და მან უნდა გაუძლოს. ერთის გამოკლებით, ნახეთ. კვილებით თუ სხვა საშუალებებით მართლა მოთხრეული თემა, რომ ის გადადებულიყო, ეს სიყვარული ყველაზე. გიორგი რამიშვილმა მოახერხა მთელი ამ წლების განმავლობაში ამ ყველაფრის შენარჩუნებით. რომ არ ყოფილიყო შენარჩუნებით. წლების განმავლობაში არ ყოფილიყო შენარჩუნებით. სახელმწიფოს მხრიდან მე არ ვამბობ ბოლო წლები, მაგრამ ამ ყველაფერში ის ასწდილობს. ის ცდილობს, რომ გადადოს ეს სიყვარული. და წლების განმავლობაში მას ეს არ გამოსდიოდა, იმიტომ რომ არ ყავდა ადეკვატური სმენელი და ბენეფიციარი. დღეს შედარებით სიტუაცია არის, თქვენ ჯგუფმა ეს მოახერხა. გიორგი მეს მოახერხა, მაგრამ დღეს სხვა ეტაპზე ვართ უკვე. ეს ქართული გენია. ანუ ჩვენ არ გვიყვარს გრძელვადაში საქმისთვის შეხედვა, ჩვენ გვიყვარს დღეს და ხვალ. ეს ის შემთხვევა აღმოჩნდა, როდესაც გიორგის არც ერთი წამით არ შეშინებია გრძელვადაში საქმის არ მიტოვება და გაკეთება და ძალიან ბუნებრივია, რომ ბატონი გოგი თოფაძე იყო თავი საპოსაბჭოთა სივრცეში, როდესაც ახლად დაწყებული სპორტი აღმოჩნდა, ქართული სათხილამურო სპორტი და ამ ახლად დაწყებული 20 წლიანი ისტორია ძალიან ძალიან ახალია. და ანუ შეიძლება უფრო 20 წელი არ არის ბევრი? არ არის ბევრი, არ არის. ჩვენ
გვაქვს მემკვიდრეობა კობა წაკაცი და მოყოლებული და ჩვენ ძალიან ბევრი კარგი სვანი სპორტსმენი ყავდა, მაგრამ ეს იყო საბჭოთა კავშირის დროს, ჩვენ საბჭოთა კავშირის მერე დავიწყეთ ყველაფერი თავიდან. Სწორედ ამ დაფინანსებული რას ამბობდი ეს აზრი? მთელი არა, იგი არაფერს აზრი არა, ეხა უყურებ ამ კადრებს, ვცდილობდით, სანამ შენ საუბრობდით, დაგვირობოდი, რომ ამოცმაწელმა შეიძლება მართლა ძალიან სწრაფად გაიარა და ამ სიყვარულის ჩანერგვამ და მცდელობამ, რომ ეს ყოფილიყო. რაოდენობა მოწამლული ადამიანების და თაობებიც რეალურად შეიცვალა. კობაწაკაძე ისტორიიდან გამომდინარე რჩება რეალურად ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქართველ, ასე ვთქვათ, სამთრის სახეობის წარმომადგენლად, მაგრამ დღეს თქვენ სხვა რეალობა და კი ბატონო, აი სწორედ მაგას ვამბობდი, როდესაც აზრი გამიწვია, რომ სახელმწიფო მაშინ პირველ წლებში ნაკლებად იყო 100% ჩართული, 100%-იანი კერძო სექტორის დაფინანსებით იყო. შემდეგ უკვე ამ დაუღალავი შრომით სახელმწიფო ნელ-ნელა ერთვება სპორტში და უკვე საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ თანამშრომლობით ზუსტად ერთნაირი ძალისხმევით ხდება ამ სპორტის მოვლა. ის ფაქტი, რომ 2017 წელს სენტ მორისის მსოფლიო ჩემპიონატზე ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილის თაოსნობით იმყოფებოდა მსოფლიო ჩემპიონატზე, იქ სადაც ქართული სპორტსმენები გამოდიოდნენ შეჯიბრებებზე და მათთვის ძალიან სტიმული იყო ზოგადად საქართველოს დელეგაციის იმყოფნა, ასევე ქართული დღეების მოწყობა, სათხილამურო ფედერაციის და სახელმწიფოს ესეთი თანამშრომლობა. სწორედ იქ მოხდა პირველი შეხვედრები ისეთ ავტორიტეტულ ადამიანებთან სათხილამურო სპორტში, როგორებიც არიან ჟან-ფრანკო კასპერი და ტომას ბახი. ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ბახი და კასპერი არის საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის FIS-ის პრეზიდენტი. სწორედ იქ გამოჩნდა საქართველო როგორც ინტერესო მათთვის ქვეყანა. ზუსტად იმ სოფლიო ჩემპიონატზე გაჩნდა იდეა, რომ ეს ახალი ქვეყანა, რომელიც ამდენს აკეთებს კურორტების განვითარებისთვის, ხო არ შეიძლება იყოს მომხიბვლელი ისეთი საერთაშორისო შეჯიბრებებისთვის? და საბოლოო ჯამში სოფლიო ჩემპიონატისთვის იქნება ეს თუ ოლიმპიადის შესატარებლად? მე გარწმუნებთ, რომ ძალიან დიდი ინტერესია საქართველოს მიმართ. ჩვენ გვყავს უცხოელი ვიცე-პრეზიდენტი ფედერაციაში, ეს გახლავთ პატრიკ ლანგი, რომელიც აბსოლუტური ენთუზიასტია და 3 წლის წინ ჩაერთო ჩვენთან ერთად სათხილამურო საქართველოს გარეკლამებაში, ასე ვთქვათ, ქვეყნის გარეთ, და ზუსტად პატრიკმა წარადგინა ერთ-ერთ კონფერენციაზე საქართველო როგორც შესაძლო ვარიანტი კანდიდატი მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების, და ჩვენმა სახელმწიფომ ამაზე გამოთქვა მზაობა, როდესაც პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი 15 თებერვლის მთავრობის ხდომას, არ ვიცი, იწყებს თუ აგრძელებს თემით, რომ საქართველო არის მთიანი ქვეყანა და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ და ზამთრის სპორტები ჩვენთვის პრიორიტეტულია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანას აქვს დიდი რესურსი, რომ ამ ხრივ იყოს განვითარებული. მე მგონი, რომ ეს ძალიან დიდი საქმეა და ის 20 წელი შრომა, სიყვარული დაწყებული, უანგარო დაწყებული, დღეს რომ აქამდეა მოსული, არ არის 20 წელი, ბევრი დრო. კიდე 20 წელი წაჭი, ბევრი დრო. ალბათ უნდა შემოვიღოთ მოთხეულთან დაკავშირებით სატელევიზიო. კატო. სილკნეთის ჩართულობა და სილკნეთი და გიორგი რამიშვილი სინონიმებია ბევრისთვის. ეხლა უფრო აქტუალური სულ რაღაცა ერთვეში გახდება, არც კი უფრო ადრე. მე დაახლოებით სამკვირაში ველი საბოლოო ვალიდაციას კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისგან ჯეოსელის кейსთან დაკავშირებით ამ ძალიან საინტერესო თემაზე, რაც ქვია ჯეოსელის მხრიდან სილკნეთის შეძენა, ამაზე სხვა დროს და მოგვიანებით ცოტა თუ მოვასწარი დროში, მანამდე მითხარი მეტი სილკნეთის ჩართულობაზე. ეს არის სილკნეთის პორტფელის, სილკნეთის მარკეტინგს ვერ ვიტყოდი, მისი განუყოფელი ნაწილია. ეს რადგან ჯეოსელი ვახსენეთ? მაინც ხო? ორი სიტყვით შევხედები. გიორგი რამიშვილმა, ჩვენმა დამფუძნებელმა უკვე ისაუბრა დეტალურად პრეს კონფერენციაზე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ეს იქნება გარიგება, რომელიც ძალიან პოზიტიურად აისახება როგორც სილკნეთზე, ისე ჯეოსელზე, და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დადებითი სიახლე იქნება ჩვენი აბონენტებისთვის, ჯეოსელის აბონენტებისთვის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გარიგება გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტი ინოვაცია და კიდევ მეტი კომფორტი შევთავაზოთ მომხმარებლებს და
Реалурат, рамдени ми мизани го артиене, бискуинтарам. Зогадат сам тоа сатрелам ура спорт, да чансах тхоле, бас популяризација гауцио тахал газ втебши. Иде у ете си пиробе би шоук на чуен спортсмене, бсром ура бсад с аук тукой прогреси. Макрам гаун джобе се бис сашуале ба арис. Да, рац мтавария, рат маун дар арис исром квегана сакартуал арис мтияни. Կաղկս ձալի եմ բերորի սամտոսատղոմ մրոք ուրորդաբի դիդի ռեսուրսի պոտենցիալի դա այուցիլոպլոտ ունդա գամույ գանդիմ տար սաբոլու ճամշի ես ուալոպերի այսախեպա կարանազը դա կարնիս էկոնոմիկասը, դա գույխարի Ամելոպաշի տա վրոգորի իղոշ հետիքի։ Հուակ հեղնի դեն ծարմատ էվուլի ամ սպորչի, ծարմատ էվուլի կեղնեմի դեն, իմ պոպեպուտ են սպորձմենեմի, ռում լեպ մած մոծոյվա դիտի սիխարուլից մի իղեստը չամովիտնեն, չեն ձալիամ գելավդի� Թվիտոն տրասիս մումզատ է բազրոմելից խելով նուրի դապրկոլև է բիթի շեքունիլի դաջերդա ուծխորի սպեծիալիստ էպիս թանամոնած էլովա ավստրիի դան, Սապրանգետի դան իմ ոպեպոտ են շեիպերի ու Սապրանգետի դան էրդիկ բակ որիան իսրելի է պիրոգործ մոգույան է բիտի չու են իստ ումրեմի աղնիշնավդեն, արի սա ու կետեսո, զոստատիս մոնակ ուետի սկիկրոսիստույս սատաց կակ էտ տատա, բրոգոր գիտղատ որգանիզեպիս թվասազրիսիտաց, չու են ամ աթից լիս գանմալով աշի սակարտոլոս չեմպիոնատ էպս ռեգուլարուլատ սեզոնձ է էպջեր խուջեր էտապ էպատված ապտքույա սակարտոլոս տասիս կատամաշեպիս էտապ էպի, դա չու են ռեսուրսիտ, ամ լեպիս գանմալով աշի, Հոմ արիկո չվենտույս բեվրի համե ախալի, թումցա իսրաս չվենտույթոն մոգույպի կրեպի է, դա չվենտույթոն մի ուսուլոր տրաղացամդ է, ուպրո գագույմ արդա ամշեմ թխոյաշի ուծխոլ կոլեկ էպտեն էրտատ մուշով բիսաս չույն սրիամաղի սապուծույլից կիպ կոնդա, իսետի կարգի դամուկ իտեպուլ է, իղորած ուտավարյան սպորձմեն է, իղմեն ձալիանք մախոպիլ է, դա կամոտխով դենի մեծրով չույն մումովալց ասաց չամովալց, այուցիլ Սուշեսաց լեպելի եկնեմաց էլից աչի օրջերաց, խովոլդույս չավատարոտ էվայեսիս, էգիդիտ մզգավսի շեջի բրեպեպի ես եկնեմա Սամտոսատ խլամուրոս պորչի թու պրիստ այլիս սախեովեպշի, իմի տոմրոմ սորետ ես չատարեպուլի շեջի բրեպեպի չվեր մեկ ուղանց սոպլիո չեմպիոնատ ամդետա որիմպիատիս չատարեպամդա։ Ովել ծլուրը չեմպիոնատի թավիսնատ նիշնոլովանի է սա ինտերեսում, միտմետ ես իմ կամ
16 მარტისთვის გაირკვევა საბოლოოდ. ჯერჯერობით ჩვენ ვართ აპლიკანტებში. კანდიდატის სტატუსიც არ არის. კანდიდატის სტატუსი არ არის ჯერ 31 მარტიდან ეს. ნუ ცურულიც არსება ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან კარგი, მითუმეტეს პერსპექტივას თუ ხედავთ და მაინც რა პერსპექტივას ხედავთ და რა საჭიროებით დგას იმისათვის, რა გარემოებები უნდა იყოს გაცოტა განსხვავებული, რომ 2023 წელს ჩვენ გქონდეს კიდევ უფრო მეტი პლუსი წინასწარ მოლოდინებს. მე როდესაც ვახსენე პატრიკ ლანგის წარდგენება საქართველოში, ფინეთი თუ არ ცნობდა კიდე ორი ქვეყანა პატრიკ ლანგის მოხსენების შემდეგ გამოვიდა და თქვა, რომ აუცილებელია, რომ ახალბედა ქვეყანას სათხელამურო სპორტში ჩვენ მივცეთ შანსი, რადგან საქართველოს აქვს სურვილი, რომ ესეთ სერიოზულ ღონისძიებაში მიიღოს მონაწილეობა. ჩვენი ქვეყანა მას კონკურენტად არ დაუდგება. პირდაპირ ესე იყო ნათქვამი. ანუ ძალიან დიდი კეთილგანწყობა და მზაობაა იმისთვის, რომ საქართველო დიდ სათხილამურო სამთრის სპორტების ოჯახს შეუერთდეს და იყოს სრულფასოვანი წევრი მთელი ამ მოვლენების. წეღან თუ აღვშთები, რეზუმირებისკენ უნდა წავიდე, წეღან თუ აღვშთები, ერთ-ერთმა ახსენეთ იმ პოტენციალის შესახებ და რამდენიმე კვლევაც. მე რამდენიმე კვლევა ვიცი, სადაც საქართველოს თების პოტენციალი შედარებულია და აღემატება შვეიცარიული ალპების პოტენციალს ტურიზმის განვითარების მიმართულებით და რეალურად თუ ამას ყველაფერს რაღაც რეალურ ეკონომიკაში გადავიტანთ, საუბარია იმაზე, რომ დატვირთვა ზაფხულის თვეში, რაც მოდის, რომ არ იქამ შვიდათ ვიყოთ, ბევრი ტურისტი იქნება, ლარი არ გაუფასურდება და ამდაგვარი, ხო, ზამთარში ეტყობა ტვინის უჯრედებს, ცივა თუ რა არის, რატო უფრო აქტიურად და აგრესიულად არ ფიქრობთ ამ თემაზე, რომ ვიცხებთ, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთი ან ორი ბიზნესმენის საზრუნი. რეალურად მოთხრება ამ თემის ეს ძალიან მოცი წლების განმავლობაში მარტო გიორგი რამიშვილისგან და სილქროვის გუფისგან ამაზე მწყდება გული და კარგია, რომ ბოლო წლებში შეხვებით ჩაერთ. ჩვენ გახსნილები ვართ, რომ სილქნეთთან ერთად მივიღოთ ყველა მსურველი და გაუნაწილოთ ის პოზიტიური და კეთილი საქმე, რასაც ვაკეთებთ და მოვიდნენ და გაუწიონ პარტნიორობა კომპანია სილქნეთს და დაუდგენ გვერდით სამთრის სპორტებს. ჩვენ ამისთვის ვართ გახსნილები და ძალიან ბედნიერები. ჩვენ კიდე გვყავს სხვადასხვა რეგიონებიდან ბავშვები. აჭარიდან გოდერძის ოღელტეხილის გულისხმობ, სვანეთი, ბაკურიანი და გუდაური. ჩვენ ვზრდით სპორტსმენებს, რომლებიც თავიანთი ზრდასრულობის შემდეგ თავისნაირ 10-20 წელს გაზდიან. და არსებობს მაგალითი, მსოფლიო მაგალითები, რომ კურორტების მთავარი მენეჯერები საბოლოო ჯამში არიან ის ადამიანები, რომლებიც თავის დროზე სპორტსმენები იყვნენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სპორტს შევუწყოთ ხელი, გავზარდოთ კარგი ბავშვები, რომლებიც საბოლოო ჯამში თავიანთ კუთხეებში მთავარი მენეჯერები იქნებიან. და კიდევ ერთი, სათხილამურო სპორტზე და თხილამურზე დგომა არის უმოკლესი და ყველაზე სწრაფი გზა ევროპისკენ ინტეგრაციის. ამიტომ ამას უნდა ვიხედოთ. იმედია კიდევ ბევრი კომპანია და მათ შორის კერძო პირი შემოგერთებათ, მაგრამ ტრადიციული პარტნიორი ვინც არის, თქვენი მათ მინდა გკითხო, სამომავლო გეგმები როგორი არის? დარწმუნებული რომ გააგრძელებთ პარტნიორობას, მაგრამ რა თქმა უნდა, აუცილებლად გააგრძელებთ პარტნიორობას, გააგრძელებთ თანამშრომლობას ეტაპებზეც და გვაქვს გეგმები, რომლებსაც უკვე დეტალურად გაგაცნობთ მომავალში. კარგი, კატო ჯავახიშვილმა ამ ყველაფერთან ერთად გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გიორგი რამიშვილის სახელით, რომელიც კომპანია სილქნეთის დამფუძნებელი გახლავთ. თემა ეხება ჯეოსელის შესყიდვას, გზავნილი რომელიც არის კომპანია ჯეოსელისადმი, მისი მენეჯმენტისადმი და საუბარი ეკატერინე გაბაშვილთან, საქართველოს სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტთან და თავად ეკატერინე კატო ჯავახიშვილთან, სილქნეთის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე დაიდება, მანამდე კი ჯეოსელი შეუძლია იყოს მშვიდად განვითარების საკმაოდ სერიოზული პერსპექტივებით, ტექნოლოგიური ცვლილებებით, მენეჯმენტის დახვეწით და შეზღომი წინსვლით. საკმაოდ სერიოზული მოთამაშე ყალიბდება ქართულ სატელეკომუნიკაციო ბაზარზე და იმედია ეს მხოლოდ და მხოლოდ გაამძაფრებს იმ კონკურენციას, რაც ამ ბაზარზე არსებობს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწყალებით. წარმატებებს გიჩვენებთ. ჩვენ კარგი გუნდი ვართ. მადლობა. მადლობა ყველაფერს. იმედი მაქვს, მეც ასე იქნება ყველაფერი. ჩვენი პლატფორმა ღია ამ თემების გასაშუქებლად. რეკლამა ეკატერინეებს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. მშენებლობა სამშენებლო ნებართვის გარეშე, სვეტი დიდუბეში, საცხოვრებელ კომპლექს მშენებლობის ნებართვის გარეშე აშენებდა. ქართული უცნება სოციალ-დემოკრატებს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტის მიმართ შენიშვნები აქვთ.
Audit is some information that Gam Gobam Darvia Shesri, the Biscanum de Pulpa, the Shesabam, Mr. Helcher Rula Bisga for Mabisgare, Chaibara, Mito de Blismir Shesrula Bulli, Sam Shawabi. Სამშენებლო კომპანია სვეტის მიმდინარე სამშენებლო ობიექტზე დედაქალაქის მერიამ სამუშაოები შეაჩერა. ხმაური იყო გუშინდელი დღის განმავლობაში კომპანიის ოფისში შეკრებილ კლიენტებთან ურთიერთობისას, რომლებსაც კომპანიისთვის ფული მშენებარე ბინების სანაცვლოდ უკვე გადახდელი აქვთ. ჯამში კომპანია სვეტს თბილისში რამდენიმე მშენებარე ობიექტი აქვს. ამ დროისთვის მათგან სამ ობიექტზე სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით იანვრის დასაწყისიდან შეჩერებულია. მიზეზი მერიის ზედამხედველობის სამსახურის მიერ ობიექტზე აღმოჩენილი დარღვევები გახდა. საუბარია ნუცუბიძის და მირცხლავას ქუჩებზე, ასევე ნაძალადევის რაიონში მდებარე ობიექტზე. როგორც მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი განგვიმარტავს, საზედამხედველო პროცესი 2016 წლიდან მიმდინარეობს და საუბარი არ არის მხოლოდ კომპანია სვეტზე. მათ შესაბამისი დარღვევის აღმოჩენის შემდეგ გასეს მითითება, რომ გამოსწორების ვადების ამოწურვის შემდეგ ობიექტზე სამშენებლო პროცესი უკვე შეჩერებულიყო. Არის მისამართები, სადაც ჰქონდათ ნებართვები და გაუვიდეთ ვადა. Არის მისამართები, სადაც კიდე მინდა გამომეორო უსაფრთხოების კუთხით დავაჯარიმე და მივეცით მითითებები. Არის მისამართები, სადაც არ ჰქონდათ ნებართვა და ჰქონდათ მომიჯნავე კორპუსზე, მომიჯნავე გვერდზე, ნებარე კორპუსზე ნებართვა მეორე დაიწყეს, ანუ მეორე შენობა დაიწყეს მიწის სამუშაოები. სვეტი მშენებლობები დღესაც მიმდინარეობს ქალაქში, ყველგან არის შეჩერებული, იმიტომ სხვადასხვა დოკუმენტები მათ აქვს. დღეს მიმდინარე რაც აქვთ მათ წერეთელზე აქვთ იდეა რა მიმდინარე არა არა ჩვენი მხრიდან რაც არის სამისამართზე გაჩერებული ერთ მიცხულავას ქუჩაზე ნუცუბიძის ქუჩაზე აქვთ რომელზეც ვადა გაუვიდათ ეხა და მეორე ქონდათ დაწყებული რომელიც ჩვენ გავაჩერეთ და კიდე აქვთ ნაძალადებში რომელიც შეჩერებული ანუ როგორც გიორგი ბაგრატიონმა განგვიმარტა, მას შეხვედრა კომპანიის სვეტის წარმომადგენლებთან ერთი თვისი ჰქონდა და მიღწეული შეთანხმებით მათ ორ კვირაში უნდა წარედგინათ საჭირო დოკუმენტაცია, თუმცა პირობა აღსრულდა და შესაბამისად მშენებლობა ამბრომდე შეჩერებულია. რაც შეეხება თავად კომპანიის სვეტის წარმომადგენლებს, ისინი ჯერჯერობით ღია კომენტარებს ამ საკითხთან დაკავშირებით მედიისათვის არ აკეთებენ. სვეტის კომპანიის წარმომადგენლებს, დირექტორს, მათ არქიტექტორებს და მათ წარმომადგენლებს პირადად მე ვარ შეხვედრილი. ეს მოხდა ალბათ დაახლოებით ერთი თვის შუალედზეა საუბარი. Პირადად მე ვარ შეხვედრილი მერის მოადგილეც ესწრებოდა ქალბატონი მაია. ჩვენ შევთანხმდით სხვადასხვა მიმართულებებზე, მათ და წარმოედგინეთ ყველა იმ მიმართულებით, ყველა იმ მისამართზე, სადაც თუ რა სახის პრობლემები, რა თქმა უნდა, ჩვენ და კოორდინაციაში, არქიტექტურასთან ურთიერთობაში, რომ ყველა მისამართი განგვეხილა სათითაო და ყველა მისამართზე მიგვიღოს გადაწყვეტილება, რა ჩვენზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, მათ გამოასწორონ ეს პრობლემები და რა თქმა უნდა, რომ გააგზავნონ შენობა. ეს არ ხდება მარტო სვეტთან მიმართულებაში. Მათ აიღეს რაღაცა პერიოდი, თქოს რომ ჩვენ აუცილებლად დავიწყეთ კონკრეტულად კონკრეტულ მისამართებზე მუშაობა. მას შემდეგ მათ შევდა კომუნიკაცია არ ქონდა. მათ როგორც ახსოვს საუბრის დროს იყო დაახლოებით რაღაც ორ კვირიან 20 დღიან ვადაზე რომ კონკრეტულად ჩაშლიდნენ ყველა იმ კორპუს, ყველა იმ მისამართ, სადაც რა და სხვადასხვა სახის პრობლემები იყო, სათითაოდ იყო გასავლელი დღევანდელ კანონმდებლობასთან რომ მოგებულიყო და მათ ეს სამშენებლო ნებართვები ჩაულობ რეჟიმში აიღონ და გააგზავნონ. საპარლამენტო უმრავლესობაში შემაულ ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატებს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტის მიმართ გარკვეული შემიშმები აქვს და ახალი წინადადებით გამოდიან. საქმის კურსთან საუბარში ფრაქციის თავმჯდომარემ ბექანაცვლიშვილმა თქვა, რომ არსებული საპენსიო სისტემა რეფორმირებას უდაოდ საჭიროებს, რადგან ეგრეთ წოდებული ჩანაცვლების კოეფიციენტი, რომელიც გულისხმობს პენსიის ხელფასთან შედარებას, ძალიან დაბალია. მისივე თქმით, უნდა შეიქმნას თაობათა შორის სოლიდარობის სისტემა, რაც სოლიდარობის ფონდის შექმნას გულისხმობს. კავშირის მხარდაჭერის პროექტი მუნიციპალიტეტებს საინვესტიციო პროექტების მომზადებაში დაეხმარება. ორწლიანი პროექტი სახელწოდებით ინფრასტრუქტურის ხარისხის გაუმჯობესება უკეთესი დაგეგმვის სისტემების საშუალებით ევროკავშირის მხარდაჭერით 1.500.000 ევროთი ფინანსდება. პროექტი მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის საინვესტიციო საშუალებების გაფორმებას და რეგიონების გეგმა ზომიერ განვითარებას ისახავს მიზნად.
Auditis samsakhuris informatsiit akhalkhalakis gaamgeobam shepese vems shesrulebuli samushaobis anezghaurebaze byudzhetshi satanado tankhebis ararsebobis gamo uari utkhra. Tumtsa kompaniam gaamgeobiden tankha sasamartlos zalit maints miego. Akhalkhalakis munitsipalitetma shepese vems 2017 tsilis ganmavlobashi gzebis tovlisgan gatsmetis samushaobze khalshekrobeba gaoforma ghirebulebit 75000 lari daakhloobit. Khalshekrulebis ghirebuleba ki tebervalshi amoitsura. Tumtsa 2017 tsilis klav sheikna gzebis gatsmetis სამუშაოების აუცილებლობა. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ზეპირი შეთანხმების საფუძველზე ვემა 50000 ლარის ღირებულების თოვლისგან გზის გაწმენდით სამუშაოები განახორციელა, რაც გამგეობამ აღიარა, მაგრამ ანაზღაურებაზე უარი განაცხადა ბიუჯეტში სათანადო თანხების არარსებობის გამო. კომპანიამ სარჩელით მიმართა ახალქალაქის სასამართლოს, რომლის გადაწყვეტილების საფუძველზეც მუნიციპალიტეტს კომპანიის სასარგებლოდ 73000 ლარამდე გადასახადის გადახდა დაეკისრა, რაც შემდეგ უკვე გამგეობამ სრულად აანაზღაურა. Auditis samsakhuri akhalkhalakis munitsipalitetisagan kanondeblobis damrgoepirebis mimart satanato ghonizdzebebis gatarebas itkhovs. Auditis samsakhuris informatsiit gamgeobam daarghvia shesqidvebis kanondebloba da shesabamisi khalshekrulebis gaformebis garashe chaibara mimtsodeblis mier shesqrulebuli samshaoebi. KFC-ს დიდ ბრიტანეთში ქათმის მარაგის ამოწურვის გამო 800-მდე ობიექტის დროებით მუშაობა შეჩერდა. სინემანის ინფორმაციით, თავარი მიზეზი ლოჯისტიკური პრობლემები იყო. კომპანიის განცხადებით, რამდენიმე ასეული საკვები ობიექტი დროებით გაჩერდა, დანარჩენებმა კი ლიმიტირებული დროისა და მენიუს მეშვეობით მუშაობის გაგრძელება მაინც მოახერხეს. საკომუნიკაციო პროვაიდერები დიდი ბრიტანეთის ეკლესიებს სოფლის მოსახლეობის მობილური და ინტერნეტ კავშირის უზრუნველყოფისათვის გამოიყენებენ. BBC-ის ინფორმაციით, ამის თაობაზე შეთანხმება ბრიტანეთის მთავრობამ და ანგლიკანულმა ეკლესიამ გააფორმეს. მთავრობამ განაცხადა, რომ ეპარქიებს და მობილურ და ინტერნეტ პროვაიდერებს შორის კომერციული კონტაქტები გაფორმდება. სხვა დეტალები ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ანგლიკანური ეკლესიების 2/3 სოფლებში განთავსებული და მათი სახურავების გამოყენება გააუმჯობესებს მობილური კავშირის ხარისხს, ამბობენ დიდი ბრიტანეთის ციფრული ტექნოლოგიების, კულტურის, მედიის და სპორტის სამინისტროში. დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიები გლობალურად იზრდებიან და მსოფლიო ავიაბაზარს იპყრობენ კიდეც. ამჟამად მათი მთავარი გამოწვევაა გაზარდონ ფრენის დისტანცია და შორ მანძილებზე ციფრინონ. ამის მაგალითი უკვე გვაქვს, მაგალითად ნორვეგიული ავიაკომპანია. როგორ ახერხებენ გაზრდილი დისტანციის მიუხედავად დაბალი ღირებულების შენარჩუნებას და როგორია მათი საფასო პოლიტიკა? მარიამ ადამიას სიუჯეტში ვნახოთ. საავიაციო ბაზარზე დაბალ ბიუჯეტიანი კომპანიების შემოსვლა მსოფლიო შეცვალა. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია გამოცემა BBC-მ და აღნიშნა, რომ მოდელმა ნამდვილად გაამართლა მცირე დისტანციებზე საფრენად, თუმცა ახლა დროა დაბალი დანახარჯებით შორსაც გავფრინდეთ. სწორედ ამ მიზეზით დღეს პირველი რეისი შეასრულა სამხრეთ ამერიკის მიმართულებით ნორვეგიულმა დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანიამ, რომლის მგზავრებმაც ბილეთის შესაძენად სულ მცირე $360 გადაიხადეს. ცხადია, ბარგის ზრდასთან ერთად ბილეთის ღირებულებაც იზრდება, თუმცა ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ფასი მაინც შედარებით დაბალი გამოდის. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები თანდათან აღწევენ გლობალურ ზრდას და უწევთ კონკურენცია გაუწიონ British Airways, Air France და ისეთ ბრენდებს, რომლებიც წლებია უკვე ავიაბაზარზე ოპერირებენ. რაც შეეხება უშუალოდ ნორვეგიულ ავიაგადამზიც, ის 24 წლის წინ დაარსდა შიდა რეგიონებში საფრენად, თუმცა დღეს უკვე უმსხვილეს ავიაკომპანიად ჩამოყალიბდა როგორც სკანდინავიურ ქვეყნებს შორის, ასევე ევროპის მასშტაბითაც. 2017 წელს ჩვენი კომპანია ბრიტანეთიდან ირლანდიამდე 15 სხვადასხვა მიმართულებით 5 მილიონზე მეტ მგზავრს მოემსახურა. ჩვენ შევძლეთ გაგვეფართოვებინა რეისების რაოდენობა არსებულ მიმართულებებზე. მაგალითად, გავზარდეთ ამერიკის მიმართულებით ფრენები და ამ დროისთვის 9 ქალაქზე მსახურებით. ასევე მგზავრები გადაყვავს სინგაპურსა და ბუენოს-აირესში. ბრიტანეთი კი ჩვენი გლობალური განვითარების ცენტრია და სამომავლოდ კიდევ უფრო მეტ განვითარებას და გაფართოებას გვეგმოთ ამ ბაზარზე. 2017 წელს კომპანია პრესტიჟული ჯილდოს წლის ავიაკომპანიის ტიტულის მფლობელიც გახდა და სწორი მაგალითია ჩვენა მცირე ავიაკომპანიებს, თუ როგორ უნდა განვითარდნენ მსოფლიო ბაზარზე. რაც შეეხება საფასო სტრატეგიას, ის დაბალბიუჯეტიანის სახელს ინარჩუნებს იმ გზით, რომ იყენებს ახალაშენებულ თვითფრინავებს, რომლებიც ნაკლებ საწვავს მოიხმარენ. თუმცა მიუხედავად ამისა, ბოინგები საკმაოდ კომფორტულია, აღჭურვილია თანამედროვე ინტერიერითა და ინტერნეტის წყაროთი. სივრცის მთავარი ნაწილი კი ეკონომ კლასის მგზავრებს უჭირავთ. რაც შეეხება ბილეთის ღირებულებას, ის $95-დან იწყება. მომავალ წლებში კი უფრო მეტი თვითფრინავის დამატებასა და ფასის შემცირებას ვარაუდობენ.
და ძალიან საინტერესო სიუჟეტის შემდეგ, რომელიც მარიამ ადამიანმა მოამზადა ლოუ-კოსტერებზე, ჩვენი მორიგი თანაწამყვანის საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელის ივა ჭყონიას დრო დგება. დღეს მისი ასოციაციის კიდევ ერთ წარმომადგენელს გაგვაცნობს. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე, ლიტვური საცხობის ექსკლუზიური დისტრიბუტორის კომპანია LT დისტრიბუციის დამფუძნებელ დირექტორს არუნას მეშკაუსკას მასმინძლობს. მე პირველ რიგში რა თქმა უნდა მივესალმები ივა ჭყონიას, გამარჯობა კოლეგა, და ასე მას წარმატებას უსურვებ ძალიან საინტერესო საუბარში და კიდევ და კიდევ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, რეიტინგს, თუმცა მინდა დაგიდასტუროთ ბატონო ივა, რომ თქვენ რუბრიკას, ისევე როგორც საქმეენდილას სხვა რუბრიკებს არაკლია რეიტინგი. შემდგომ წარმატებებს უსურვებ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები ერთობლივად. ერთობა ქმნის წარმატებას და არის წარმატების საწინდარი. აქვე დავამატებდი გიორგი, რომ ბატონი არუნასი არამხოლოდ დისტრიბუციის, არამედ თვითონ წარმოების დამფუძნებელიც არის და საკმაოდ დიდი ინვესტიციებიც აქვს განხორციელებული საქართველოში. ჩვენ დავიწყებთ რუსულად საუბარს, თუმცა აქვე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ 15 წელია საქართველოში ცხოვრობს და შესანიშნავად ესმის ქართული ენა. უბრალოდ, ნუ იმ ტექნიკური დეტალებიდან გამომდინარე, ცოტა რთული სასაუბრო ენა არის. უჭირს ქართულად ლაპარაკი ჯერჯერობით, თუმცა შემდეგ ეთერში უკვე ნაბერნა უჟე ბუძი აფშაცა ნაგრუზის კენიაზე. ალბათ უკვე ქართულად ვისაუბრებ მომავალში. არ და ბუძით უჟეს ლიდერი. მაშინ უკვე როდესაც შემდეგ ეთერი გვექნება, პირველ რიგში მინდა თქვენს ერს მიულოცო 100 წლის იუბილე. ნიომ სვაბოდი თავისუფლების დღე. არის ყველაზე მთავარი უმთავრესი რამ პოლერის აქვს ერთად ვიბრძოდით, როდესაც დასრულდა ეს საბჭოთა კავშირის ერა. და წინ ვისრებ ცოტა და ძალიან ბევრ ამას ალბათ თქვენგან და წარმატებას უსურვებ თქვენს ხალხს. მოდი დავიწყოთ, როდესაც დაიწყო ყველაფერი ეს 2000-ში, როდესაც მოდი ვთქვათ, ესეთი დრო იყო, არ იყო თუ თეთრი, არამედ ცოტა შავი დრო იყო. რაღაც გარკვეული გარდამავალი პერიოდი იყო, არ იყო ისე ადვილი და აქ ბიზნესი დაწყება და ასეთი დიდი თანხების ინვესტირება, რომელიც ჩვენ უკვე ჩადებული ჰქონდათ, ძალიან საინტერესო არის ამ ყველაფერზე თქვენი მოსაზრებები, საიდან დაიბადა. დილამშვიდობა სრულიად საქართველო. მადლობა. Спасибо огромное за. დიდი მადლობა. მოწვევისათვის და რა თქმა უნდა 2005 წელს იყო დასაწყისი. დავინახეთ გარკვეული ნიშა, სადაც იყო შესაძლებლობები. ეს იყო ნიშა ჭვავის პურის წარმოებისათვის და დავიწყეთ. რა თქმა უნდა, არ იყო იოლი მარტივი. მაგრამ ფიქრობ, უკვე 2005 წელს ჩვენ ალბათ ცუდი დრო იყო, რომელიც მე აქ არ განვიცადე, ის უკვე მიდიოდა ის დროს, გარდამავალი პერიოდი იყო. მე კარგ ახლით მაშინ ჩვენ არ ქონდა რაღაც გარკვეული სირთულეები. ან არ გვავიწროებდა ვინმე ბიზნესის დაწყებაში ამ დროს. სერიოზულად იყო სურვილი. тоже показать. Мы сором гвечენებინა ჩვენი სიამაყე, ჩვენი ერის სიამაყე, наша ржано ჩვენი ჯავის პური. და ამიტომ დაიწყეთ, მხოლოდ შავი პურიც დაიწყეთ და კონკურირება ალბათ ძალიან რთული იქნებოდა, იმიტომ რომ პური საკმაოდ იაფიქირდა ჩვენთან. როგორ მოევლან ყველაფერს, კონკურენცია საკმაოდ რთული იყო, ჩვენი ეროვნული პური საკმაოდ განსხვავდება. ყველა სახის პურისაგან სოფლიოში და რა თქმა უნდა დასაწყისში, რადგან დასაწყისისთვის არ იყო უჩვეულო იყო საკმაოდ მოხმარებლის, მაგრამ შემდეგ მოახდინეს ადაპტირება, კომპრომისი მოვიძიეთ რეცეპტურასა და ტექნოლოგიას შორის, ლიტვური პურისა და ასევე საჭიროებებსა და მოთხოვნებს შორის ადგილობრივი მოხმარებლისა. ზრდიდით ასორტიმენტს, გამოდიოდით რაღაც კომპრომისს ნახულობდით, არ გადაგვეხარ
გადაგვეხარა ჩვენი ეროვნული პური სამრეგისაგან და ტექნოლოგიისაგან. ეს არის თავარი, რომ რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ხარისხის, რაც შეხება ხარისხს, ჩვენ ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ხარისხი, აქ ძირითადად საფუძვლად ხდება ტექნოლოგია. რამდენი ადამიანი თქვენსაც დაკავებული დღესდღეობით საცხობში? ძირითადად საერთოდ არის 300-ზე მეტი კომპანიაში, წარმოებაში ალბათ 100-ზე მეტი არის, რადგანაც ძირითადად ეს არის დისტრიბუცია. ძირითადი ნაწილი ქართველები არიან, მუშაობენ, დიახ, ძირითადად ადგილობრივი მაცხოვრებლები. ლიტვიდან ვინმე მოცემულ მომენტში მუშაობს თქვენთან? ძირითადად ჩვენ ჩვენი ქარხანა დაფუძნებულია ოჯახურ საფუძველზე. ბიძა ჩემი 25 წელზე მეტი ხნის განმავლობაში აცხობდა ლიტვაში პურს. ამ საქმით იყო დაკავებული და შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში აკაცხობდა, აკასწავლდა ადგილობრივ მცხობელებს, ხაბაზებს, ასე ვთქვათ, და ჩვენ ახლა უკვე დამოუკიდებლად მუშაობთ, გავიზარდეთ და ყოველთვიურად ყოველ მეორე თვეს ჩამოდის ჩვენთან მაღალკვალიფიცირებული ტექნოლოგები, პური მცხობელები ლიტვიდან და რეკომენდაციებს გვაძლევენ და ესე იგი ჩვენ ხარს გვიჭერენო, ტექნოლოგიას არ გადავუხვიოთ. ინგრედიენტებზე მინდა კითხოთ, ძალიან კიმეული თემა არის. შეიძლება თავიდანვე ითქვას, რომ სტრატეგია შევცვალეთ ჩვენი კომპანია. გადავდივართ ჩემთვის, როგორც აქ მაცხოვრებელი პირისათვის საკმაოდ კიმნეულია ამის თქმა, რადგან ჩვენ ვცდილობთ, რომ ადგილობრივ ინგრედიენტებზე გვემუშავოთ და ჩვენი ხარისხი საკმაოდ დაზარალდა ამის გამო, იმისათვის, რომ გამოაცხოთ მაღალხარისხოვანი პროდუქტი, პური, ჩვენ იძულებული ვართ ინგრედიენტები შემოვიტანოთ. რაც ეხება იმას, რომ ადგილობრივ ინგრედიენტებზე ჩვენ არ აგვაქვს ამდენი ფქვილი, რომ ჩვენი ფქვილისაგან სხვებსაც კი არ შეუძლიათ. თურქეთიდან, უკრაინიდან შემოაქვთ, მაგრამ ჩვენ ევროპიდან შემოგვაქვს, იმიტომ რომ არც კი მინდა რომ ვინმეს ვაწყენინო რომელიმე ქვეყანას, რადგან როდესაც ჩვენ ლიტვიდან ჩამოვყავს, ანუ ლიტვიდან, ჩემი ქვეყნიდან, პური მცხობელთა ქვეყნიდან, უკვე ევროპა არის ლიტვა. ევროპაშიც მინდა ვთქვა, რომ ბევრი სხვადასხვა ხარისხი არსებობს. რატომ ლიტვა? იმიტომ რომ ჩვენ ვართ პური მცხობელთა ერი, ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად არა ვართ მეღვინეების ერი, იქიციან პური ცხობა, იქიციან ფქვილის წარმოება. ეს რომ ჩვენ დავიწყებთ ჩამოტანა, აი 15 წლის წინ როდესაც დავიწყეთ ჩამოტანა ფქვილისა, ფქვილი ადგილობრივი უკეთესი იყო ვიდრე ლიტვური და ბიზნესმა, მთავარმა ტექნოლოგმა განაცხადა, რომ აქ ბევრად უკეთესი ფქვილია და მერე რა მოხდა, არ ვიცი. ამ დროის განმავლობაში სამწუხაროდ უფრო და უფრო უარესდება და უარესდება და 2-3 წლის წინ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ ტექნოლოგებმა დაასკვნეს, რომ სამწუხაროდ ამ ფქვილით ჩვენ ვერ ვემუშავებთ, ვერ ვაცხობთ ხარისხიან პროდუქციას და ჩვენ ჩემთვის სამწუხაროდ ისევ იმპორტზე გადავედით და უფრო და უფრო მეტი ჩამოგვაქვს ფქვილი და შორდებით ადგილობრივ ინგრედიენტებს, რომელიც ჩვენ აგვაძლევს საშუალებას წარმოებს თქვენი ერი, როგორც მე გავიგე, ლიტოველები ასევე პურის ექსპორტით არიან დაკავებული, როგორც ჩვენ ღვინის ექსპორტით ვარ დაკავებული. ძალიან საინტერესოა, ლიტვური პური უნიკალურია. ვიზიტით გახოვდით? მუდმივად დავდივარ ვიზიტებით პურის ქარხნებში ლიტვაში, რათა ვნახო თუ რა ხდება, რა არის ახალი, რა არის პროგრესული. და არ დარჩა არცერთი პურის ქარხანა, რომელიც არ იყოს დაკავებული იმპორტით პურისა. ესე იგი იყინება და კონტეინერებს, საზღვაო კონტეინერებს იგზავნება ამერიკაში, აფრიკაში, ევროპაში, გისურვებს წარმატებებს და კარგ გაყიდვებს. შევეხოთ ყველაზე მკივნეულ თემას, დისტრიბუციას. პარალელურად და თვით თავადვე ხართ დაკავებული დისტრიბუციით, მინდოდა თქვენგან გამეგო, რა პრობლემები წარმოიშობა ჩვენს ბაზარზე თქვენთვის? დღესდღეობით ჩვენ შევეჩეხეთ გარკვეული დროის წინ უკვე
შევეჩეხეთ. Локальные проблемы, то сегодня. То есть его локальные хасиет, ადგილობრივი ხასიათის პრობლემები, ძირითადად შევეჩეხეთ ადგილობრივ საწავაჭრო ქსელებს. Да, ისინი არ აღიარებენ ჩვენს ინტელექტუალურ საკუთრებას, არც კი ათვიცნობიერებენ თუ რაზეა საუბარი. Შევქმენი პროდუქტი, ჩვენი პროდუქტი, ჩვენი სიამაყე. ესე იგი დამატებითი ღირებულება ქვეყნისათვის კიდევ ჩვენ აწარმოებთ მხოლოდ იმ პროდუქტს რომელიც ჩვენს ყველა კონკურენტს ადგილობრივ ბაზარზე ასე თუ ისე შეგვიძლია რომ კოპირება გააკეთონ ფორმით, გემოვნებით, ეტიკეტის ფერით თითქმის არ დარჩა ერთი ქარხანა რომელიც ამით არ არის დაკავებული. იცით რამდენად გვიშლით ხელს? პირადად მე ეს არ მიშლის, მაგრამ მეუბნებ ძალიან წუხვარი იმის გამო ჩვენთვის აწყენია რომ ეს კონკურენტები პატვისარცემენ კლიენტს, მომხმარებელს, ისინი ცდილობენ რომ თავისი პროდუქტი ჩემს პროდუქტთან ერთად დადონ და გარკვეულწილად ვფიქრობ რომ ეს არის მოტყუება ამ შემთხვევაში როდესაც კლიენტს ეჩქარება, გარიდგება ერთი საათი და იმის ამორჩევას ლოგოტიპის მიხედვით და ფერის მიხედვით არ დაიწყებს ამორჩევას, ფორმა და ეტიკეტა ესეთი ეტიკეტი ესეთი არის და ამის შემდეგ ფასობრივ სეგმენტში როგორ არის საქმე? უფრო იაფია თქვენს პროდუქტზე. დიახ, ჩვენ შემოგვაქვს კინძიც კი შემოგვაქვს საქართველოს. დიახ, გამიგია მე ამის შესახებ, როდესაც კონდა შეხვედრა. ესე იგი, ჩვენა ტექნოლოგიამ აღმოაჩინეს რომ ვაცხობთ პურს, მაგრამ ეს პური არ არის ბოროდინოს, მან კინძი არ არის ამ პურში და შესაბამისად არ აქვს გემოვნებითი გემოვნებითი. თუ შეიძლება კიდევ ერთი კითხვა კარონასთან. თავრესი რაც ხდება ინტერვიუს შემდეგ არონასთან თქვენთან, ეს არის ჩვენი ფქვილის ესე იგი ისტორია, რომელიც მაღალი ხარისხის იყო რამდენიმე წლის წინ. რაზეც უკვე ისაუბრეთ და ძალიან საინტერესო ისტორია არის. ჩემი შეკითხვა იქნება, რა შეიცვალა ისეთი რომ გადახვედით იმპორტზე, რა მომენტები ხარისხის რომელიც ისე შეიცვალა თქვენმა კომპანიამ? ჩვენი კომპანია აღარ იყენებს ქართულ ქვილს, უკანასკნელად აღნიშნეთ კიდევ იმპორტის სეგმენტიდან ძალიან გრუზინსკაა ქართული მწვანილი, რომელიც მეტნაკლებად მოთხოვნადი არის, გასაგებია რომ ეს პოსტსაბჭო გრუზინსკაა კინძა და უფრო ქართული კინძიც კი არ გამოიყენება, არ ვარ ამ შემთხვევაში თუ უცდები შემისწორეთ. პირველ რიგში ქვილს რაც შეეხება, დიახ, ჩვენ ნაწილობრივ კიდევ ვიყენებთ, ჯერ კიდევ ვიყენებ ქართულ ქვილს, იმიტომ უნდა გავიგოთ რომ როდესაც 3000 კილომეტრი არის ლიტვიდან ქვილის ჩამოტანა ძალიან რთულია, არ არის ეს პროცენტულად რამდენი იქნება დაახლოებით? მე ვფიქრობ დაახლოებით 30% ადგილობრივი ქვილისა დაგვჭა ქართული, სწორედ ადგილობრივი წარმოების. რა არის ქართული ქვილი? საკმაოდ რთული სათქმელია, რადგანაც ეს ყველა შემთხვევაში იმპორტული ხორბლისგან წარმოება. მე არა ვარ ფქვილის სპეციალისტი და რთულია ჩემთვის შეფასება გავაკეთო ფქვილის ხარისხის, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ სადღაც წელიწადნახევრის წინ დავდეთ ხელშეკრულება ძალიან მსხვილ სკანდინავურ კორპორაციასთან, რომელიც ლიტვაში მოქმედებს და დღეს ძალიან კარგი, ძალიან ძლიერი ტექნოლოგიური უზრუნველყოფა გვაქვს, ტექნოლოგიური ტექნოლოგიების თვალსაზრისით. რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ჩვენ ვიგრძენით რომ რაღაც ხდება ჩვენ ხარისხთან დაკავშირებით, დაიწყე ანალიზირება და როდესაც ჩამოვიყვანეთ ტექნოლოგიები, ისინი მათ მოაჩინეს რომ ის ხარისხი ფქვილისა რომელიც აქ არსებობს დღეს არ მოგცემს იმის საშუალებას რომ მაღალი ხარისხის პროდუქტი გამოიწოთ. ფქვილი ფქვილია ჩვეულებრივად, მაგრამ მისი არსი რაში მდგომარეობს? ეს არის გამოცხობის ხარისხი. მაგალითად არსებობს ფქვილის პარამეტრები, რომ თქვენ შეგიძლიათ გაზომოთ ლაბორატორიაში და გაჩვენოთ, რომ ყველაფერი კარგად არის, აი ეს მაჩვენებლები შეესაბამება სტანდარტებს, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ფუნდი ტრანკების ინდუსტრია. ეს არ არის ძირითადი მაჩვენებლები, ძირითადი არის ის თუ რა შეუძლია ამ ფქვილს რეალურად მოგცეს, ეს გემო, ეს არომატი, ნამდვილი თვისებები ამ ქვილისა. ისინი დღესდღეობით არ არის სახეზე.
Кайца, что вкусовые качества. Если гамодис, ром гемонури твой себеби, да, из пиратес обеби, ром лузит скач, да, карту кюз, да, каргули, я тихо любит гетнахмебит, реалурат, хдебо, да, импортировал продукт из гамохенебит, это мой, да. Она пропала или в процессе? Из убрал, да, и карга, им процесси, ткани компании, главное, не цена, а карарис товары, пасы, а рамет гемонури, да, сватуй себе. Тито Харис Хипквилиса, Раша Гузля, кому отходами, вот Рома Ядамен отказ, ай, родисаций, опури, но мы хотим суни, конда, аромати, конда, и срам гави, сено, трам рац, рапури, хоес, конкретно. Чем жены компании Зулебуле, чамо и танус, Валдебуле, чамо и танус, Литури Квилли, да, Литури Квилли, Тиди Раудером, да, и тане, багайзи, да, Литвидан. Им то надо Италиан, но тхуна диаре, слито или магиция, кули сармо, да, пури сармо. Боло, шекит хва. Мой друг и коллега продолжил. Да, чем коллега Гана, грудется, ала рехтики. Что провинилась грузинская зелень? Сеги, раши гамо и хатеба, картули, цуанили, кинзи, ра проблемы би, настан так уже. Ай, арчем изли, рахат рамух, да, китхра, та же конкретула. Им то ром импортире бахтеба, киндисац. Факты, сарис рома из гемонурит Ты себе биар дарчар, ромалец мозга, чем да? Респектия. Сам сухарот изулебули варчем. Увидь, ано трахта бородино гамо, вацхот пури арисесети. Литвида чему гаут? Тех. Но это не Литве, это не производится в Литве. Это сари царма ба Литваши, албат Украине дан чему гаут Литваши, датганат пури сецхобис стандарты бизалиан магалия, да и кунда ихос харисхиан ингредиент, аби титкмис койла пери чему гаус ковесеги зесум Зира Чамогуаус. Все короче. Хвела Вала, Оэсхвела Перетит, мы Чамогуаус Литвы, да, самос да, ты проценты. Потому что это не мое дело. Это зараз, чем мы сакмы рогорун, да, чем мы увитано, чем ты не управлял Залиан, ты дрос Мартмес, да, энергия. Дороже стоит. Да, сейчас я вам сяду про Зуирит, Зуирит, ты хире булева, что они продукции с Матепс, Сабзиноблад. Последнюю еще очень. У Канаскрэнли Залиан, Саинтерес, Суара, самому мало гигме бегал, трасса пирепт. То есть однозначно мы... Цалсахат, первый лрикши, шевас рулепт, чуэн самоцанас, да, шевас рулепт, чуэн стратегия с 80% гадавал импортзе, разнично у сессором, чуэн абсолютурат мови хуан, чеса бами шобаси, чуэн с продукцией с Европулы пули стандартовтан, а мы сатвис, албат эсэс пкемна ули икнеба, пасобриви политики стуасазресит из როგორც ქსელისათვის ეს უკვე ნახეთ რომ საკმაოდ კიმნეული შეიძლება დიდი ახშენეს ნახეთ ეს დღესაც ყველაზე ხედავთ ამას რომ ჩვენი სტრატეგია შეიცვალა მოხმარებლისათვის იცით როგორ არის Не можем мы больше производить. Харше гуидзлия, вацармут. Шеудзлебелия, вацармут. Пури. Ара стандарт ули харисхи с ингредиентами. Поэтому качественную продукцию. Мы будем производить продукцию. Вацармут харисхи продукция. Сромыцат сам сухаротик неба. Парко ули процент из мети пасима. Чуан максималу рад гуэс месяц койла период. Силотрум шевам сирот. Да оптимумам де дави хуанот из паси. Чуан. Вентану, кое вам был в Сакартвелуши. Ром и хос продукция к Европули. То он не сесунда и хос стандарт ули харискен они пури. Мы вам махо памяти. Да, пико пром чон пойла шегуизлеба вия махо тимити ром кокс. Ассортимент че икне бара ими ахалит квентан диях. Чон гегмаут... Литовские пироги. Литвур пирог. До этого такого еще. Хвезелс. А там где Аркония, что не с этой грецо добыли пироги. Арарис, с этой хвезелеби базар, с хвата с хванайри хвезелеби арсебопс. Маграм литвелеба, что не чегурле гуачон, то арам холод пурисхобайцы, нам род кондитору бацехерхебат. Гвинда дава интересу, что не мохмаревлеби
და იმედია მოეწონებათ ჩვენი პროდუქცია. უღმესი მადლობა ჩემო ძვირფასო. მადლობ რომ ჩემი სტუმარი ხავი. და დღეს ბევრი რამ მოგვიყევით. ეს მაგალითი იქნება იმ ადამიანებისთვის, რომ საკყიდის ფქვილს, რომ ალბათ გაყიდონ უფრო ისეთი ხარისხის პური. Очень нужна наша. Так инзиц албат ძალიან ჭირდება ჩვენს ქვეყანას. დუღმესი მადლობა რომ ენდეთ ჩვენს ქვეყანას და დიდი ინვესტიციები ჩადეთ მასში. ვფიქრობ რომ ყველა ჩვენ ვინც ამ ქვეყანაში ბიზნესს თუ არ დაკავებული ამ პოლიტიკით, ყველა მყარს დაგიჭერს, რათა ეს საქმე ბოლომდე მიიყვანოთ. წინ და წინ წავიდეთ, გისურვებთ წარმატებას ჩვენს კომპანიას, საუკეთესო სურვილებით ჩვენ კომპანიისადმი. ყველა ამ რუბრიკის BMG-ს ყველა პლატფორმა თავიდან ბოლომდე იმგვარად მოქნილი არის და მთელი ჩვენი ფილოსოფიაც აგებულია ზუსტად იმაზე, რომ ხარისხი იყოს მთავარი განსაზღვრელი ფასისა და ხელმისაწვდომობისა მომხმარებლისთვის. მე უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ ვისურვებდი, რომ ისეთი ტრადიციული პროდუქტები, რომელზეც ივაჭყონიას სტუმარი საუბრობდა, მას არასდროს დაეკარგოს იმ ტიპის მოთხოვნა, რომ ყოველთვის გამოყენებადი იყოს განსაკუთრებით ადგილობრივ წარმოებაში და ლამის რითითაც აშენებას აპირებდა საუკუნეების განმავლობაში მრავალჯერ რა არამ გადანახადი ჩვენი სამშობლო. ეს იყო ერთი საწყალი წვანელი ისიც ქინძი და აგერ ფქვილი, მას არ დაეკარგოს ის ძირითადი თვისებები და გნებავთ მოთხოვნა მთავარი, რაც აქამდე ქონდა. ვიზრუნოთ ყველამ ერთად ამ ხარისხზე. ივამ, უგრუნესი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა, მადლობა წარმატებებს გისურვებთ. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ივა ჭყონიას სტუმარი გახლდათ არუნას მეშკაუსკასი, იგი ლიტვური საცხობის ექსკლუზიური დისტრიბუტორის და ასევე წარმოების კომპანია LT დისტრიბუციის დამფუძნებელი დირექტორი გახლავთ. ახლა ამინდის შედარებით გელოდიანი პროგნოზი, შემდეგ რეკლამა და სულ მალე მოდი განავინაცვლოთ ლიტვური საცხობიდან უკვე საკმაოდ მასშტაბურ და სერიოზულ წარმოებაზე RMG Gold-ი და მათი წარმომადგენლები სულ მალე საქმეინდელი სტუდიაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. კომპანია RMG Gold-ის დმანიში საწარმოუბნის მოედნებზე გაფართოებას სურს. ამასთან დაკავშირებით პროექტი მომზადებულია, რომლის გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის გახილვა გუშინ დმანისის მუნიციპალიტეტში უკვე შედგა. კომპანიამ წარმოადგინა პროექტი, რომელიც ეხება თეთრი წყაროს რაიონში კომპანიის საბადოდან მოპოვებული მადნების გადამუშავების საკითხსაც. RMG Gold-ში ამბობენ, რომ დოკუმენტი ითვალისწინებს შემარბილებელი ღონისძიებების სრულ პაკეტს, რათა საწარმოო პროცესი საამაროდ გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარიმართოს. გზაშის დოკუმენტის საჯარო განხილვას პოლიტიკური პარტიებისა და საყდრესის დაცვის კომიტეტის წევრებიც დაესწრნენ. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში ხმაურიანად წარიმართა.
იზიანი რომელიც მიხენებული არის ან RNG გოდის ან სხვა შემთხვევებში ჩვენი მიზანი არის ის რომ არსებულ ტერიტორიაზე რომელიც კომპანია მიჯარით უნდა აიღოს მოვახდინოთ სამრეწველო მოედნის მოცულობის ზრდა რაც ხელშეუწყობს დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას რეგიონალურ ბიუჯეტში დამატებითი თანხების მობილიზებას და ადამიანების კეთილდღეობას. მიგვაჩნია რომ ამ თემასთან დაკავშირებით ვინაიდან საკითხი ძალიან სპეციფიურია და პროფესიულ ჭრილში უნდა იქნეს განხილული, ყოველგვარი სპეკულაციები, მათ შორის პოლიტიზირება სამ საკითხისა არავის კარგს არ მოუტანს. მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ 16 წლიდან არის დადებული დასკვნა, რომ არის უამრავი დარღვევა. ამ დარღვევების გამოსწორებაზე არავანაირი ფაქტი არ მიუთითებს, არ არსებობს შემდეგი კვლევა, რომელიც ადასტურებდეს, რომ აღარ არსებობს დარღვევები. შესაბამისად, უბრალოდ წარმოუდგენელია მცდელობა, რომ ამ კომპანიამ, რომელიც აქამდე მუდმივად არღვევდა კანონს და აბინძურებდა გარემოს, როგორც ხალხს ისე ნიადაგს, ამ პირობებში მიიღოს რაიმე გაფართოება. კომპანია თვითონ წლების მანძილზე მუშაობს გარკვეულწილად. დასაქმებულია სოფლიდანაც ხალხი რაიონიდანაც. ვიღაცას თუ სკეპტიკური აზრი გაუჩნდება გარემოსთან მიმართებაში, ბინძურდება გარემო. შეუძლიათ მიმართონ გარემოს და სხვა სამინისტროს და თვითონ გაარკვიონ ექსპერტები რა ხდებოდა დანარეთიკ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ადგილზე ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობს ამ დღეების განმავლობაში. საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს მოუყრით თავს, თუმცა გადავწყვიტეთ, რომ მიმდინარე თემატიკას გავაშუქოთ და სწორედ ამიტომ სტუდიაში მობრძანებავთ ხოვეთ ამ იდეაში სიუჟეტის გმირებსაც, კონსტანტინე ხაჭაპურიძემ, RMG-ს გარემოს დაცვითი მმართველი. მოგესალმებით ბატონ კოტე და მივესალმები ასევე ამირან ქართველიშვილს, RMG-ს კორპორატიული მმართველის მოადგილე. დილომშვიდობის. დილომშვიდობის. ვისი მოდი ესეთ რამე, რისი განხილვა იყო გუშინ დმანისის მუნიციპალიტეტში და რეალურად რას მოყვა დამსწრე საზოგადოების ღელვები? მოგესალმებით, მივესალმები BMG-ს ჯგუფს, მივესალმებით ქვეს ტელემაყურებლებს. იმისათვის, რომ საკითხის არში მეტი სიცხადე შევიტანოთ, მე მინდა რამდენიმე საკითხს 2-3 წუთ შევეხოთ იმ წინსწრე პერიპეტიებს, რომელიც ამ პროცესს წინ უსწრებდა. 2017 წლის დასაწყისში კომპანიამ გადაწყვიტა თეთრი წყაროს მიმართულებით ბნელიხევის ტერიტორიაზე ახალი სალიცენზიო ტერიტორიის ფარგლებში საქმიანობის განხორციელება. აღნიშნულთან დაკავშირებით შესაბამისი კვლევითი დასკვნები გეზეშეს კუთხით შექმნილ იქნა. თუმცა პროცესის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ იმისათვის, რომ არ შეგვიქმნა გარემოზე ზემოქმედების დამატებითი წყარო, აღარ ჩავთვალეთ ადგილზე მიზანშეწონილად დამატებითი ქარხნის მშენებლობა. აღნიშნულმა პროექტი გაგვიძვირა, ჩვენ ვაშენებთ ახალ გზას, შემოვლით გზას და ამ გზით მოხდება მადნის ტრანსპორტირება უკვე არსებულ ჩვენ სალიცენზიო ტერიტორიაზე RMG Gold-ის ინფრასტრუქტურაზე. ან ქარხანა აღარ შენდება, ბატონო? ქარხანას თეთრი წყაროში ჩვენ აღარ ვაშენებთ იმისათვის, რომ აღარ შევქმნათ დამატებითი გარემოზე ზემოქმედების წყარო, ასე ვთქვათ. ეს წინასწარი დოკუმენტით შესწავლილი ჰქონდათ, რომ თუ ქარხანა შენდებოდა, უფრო მეტი ზიანი შეიძლებოდა ამას გამოეწვია? დიახ, ამასთან დაკავშირებით მოგცემთ. ქარხნის ტერიტორია, ეგრეთ წოდებული სამრეწველო ზონის ტერიტორია დაახლოებით მოიცავდა 28 ჰექტარს და ეს ნიშნავდა, რომ უნდა გაჩერხილიყო 28 ჰექტარზე ტყიდაფარული მიწის ფართობი. ამაზე ნებართვა გაცემულიყო? არა, ამაზე ნებართვა არ იყო გაცემული. განაცხადი იყო, განაცხადი და შესწავლა გარემოზე მოქმედების შეფასება ამას მოიცავს, რომ შესწავლილი ყოფილიყო რა გავლენა ექნებოდა ამ ატომ კომპონენტებზე გარემოსი კომპანიის იქ ფუნქციონირების შემთხვევაში. და გავლენა ექნებოდა კიდევ ერთხელ მეორე, უნდა გაჩერხილიყო 28000 კვადრატული მეტრი ტყიდაფარული ფართობი, უნდა მოხსნილიყო ნიადაგის ნაყოფიერი ფენა, წარმოიქმნებოდა რისკი იმისა, რომ შეიძლება დამინძურებულიყო როგორც მთისქვეშა, ასე მიწისზედა წყლები და გავლენა ექნებოდა ატმოსფერულ ჰაერზე და რაც მნიშვნელოვანია ადგილობრივ ბიომრავალფეროვნებას. აღნიშნულიდან გამომდინარე, კომპანიაში გარემოს დაცვითი ჯგუფის მიერ მოხდა შეცვლა გადაწყვეტილების, მიუხედავად იმისა, რომ გაძვირდა ეს პროექტი და 25 კილომეტრი ტრანსპორტირება ხდება, უნდა მოხდეს ამ პროექტის ფარგლებში 25 კილომეტრით ამ მადნის ჩვენ არსებულ ინფრასტრუქტურამდე და შესაძლოა თქვა 25 კილომეტრის გზის ხარჯი, ეს არის მინიმუმი, რაც დაემატა პროექტის შენებლობა და თავისთავად ტრანსპორტირება. დიახ, და ადგილზე რეალურად ხდება მხოლოდ გაფართოება
გამოსატუტი მოედნების, რაც გულისხმობს არამშენებლობას, არამედ მიწის მოსწორებას, მოშანდაგებას და ეგრეთ წოდებული MSP ფენის დაფენას. სხვა ინფრასტრუქტურული პროექტი კარც ხის გაჩეხვებული წევს. ამ ინფორმაციის დაცემისას გუშინ რატომ და რაზე რასთან დაკავშირებით იყო პრეტენზიები დაფიქსირებული, როდესაც ხმაურით გაგრძელდა შეხვედრა, რომელიც უნდა ყოფილიყო ინფორმაციული თქვენი გეგმის მიხედვით. აქ უშუალოდ ჩვენ ველოდებოდით, ანუ ეს იყო საჯარო განხილვა, ანუ ჩვენი დოკუმენტის რაც მომზადებული იყო გარემო ზემოქმედების შეფასების ანგარიში, იყო საჯარო განხილვა და ველოდებოდით შენიშვნებს. თუ რა შენიშვნები გამოიწვევდა ეს დოკუმენტაცია, რაც ჩვენ მიერ იყო მომზადებული და ექსპერტების მიერ იყო შესწავლილი. და ჩვენ ველოდებოდით შენიშვნებს, მაგრამ სამწუხაროდ დოკუმენტთან დაკავშირებით და ამ პროექტთან დაკავშირებით არანაირი შენიშვნა არ ყოფილა. აპელირება იყო სხვა საკითხებზე. რაღაც ალტერნატიულ კვლევაზე, ხო თუ ასე ვიცი, ბატონ გიორგი, მე თუ შეიძლება ასევე ერთი მიმართულებით მინდა რომ თქვენი ყურადღება მივიპყრო. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ საზოგადოებას აუხსნათ რომ ეს არის მძიმე მრეწველობა. მძიმე მრეწველობა, რომელიც ბუნებრივია, კაცრად რეგლამენტირებულ საკანონმდებლო ჩარჩოებშია მოქცეული. ისედაც. ბუნებრივია. ჩვენი საქმიანობა გულისხმობს ამ საწარმო საქმიანობა მოიცავს 40 წელს. ეს არ არის პრობლემები, რომელიც გუშინ დაგროვდა, ამ თვალსაზრისით თუ კი ასეთი პრობლემები არსებობს და რაციონალურ არგუმენტებს დავეყრდნობით. მაგრამ უაპელაციოდ საუბარი იმასთან მიმართებით, რომ კომპანიას, რომელსაც არსებობს ობიექტურად სხვადასხვა საკითხები დაგროვილი, ერთ დღეში ამ საკითხების გადაწყვეტა არ ხდება. ჩვენი სკეპტიკოსები, მე მათ ვცდილობ რომ ვიყო მაქსიმალურად კონსტრუქციული, მთავარი მიზანი და მთავარი ლაიტმოტივი მათი განცხადებების არის ის, რომ არსებობს რაღაც ალტერნატიული კვლევები, რომლის ვალიდურობასაც სრული პასუხისმგებლობით მინდა გიცხრათ კომპანიის სახელით. ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებთ, ვინაიდან მათ ამ კვლევის ჩატარების ტექნოლოგიური მეთოდოლოგიის შესახებ ინფორმაცია საჯაროდ ჩვენთვის არ მოუწოდებიათ, არ მიუმართიათ ამ დარგში მაკონტროლებელი სტრუქტურებისთვის. დროის რა ინტერვალზე საუბარი ჩვენთვის რთულია. წიაღის სტრუქტურა თავისი ტექტონიკური პროცესებიდან გამომდინარე საკმაოდ სპეციფიურია და მათ შორის კლიმატზეც არის დამოკიდებული, თუ რა პერიოდში მოხდება სინჯების აღება და რა პროცესები უსწრებს ამ ყველაფერს წინ. ამიტომაც აპელაცია იმასთან მიმართებით, რომ ცალსახად ჩვენი არსებული სინჯები და ჩვენ ექსპრეს ლაბორატორიის პროცესში ბუნებრივი სახელმწიფოსთან კოორდინაციის გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან მუდმივ რეჟიმში ვახორციელებთ ადგილზე მონიტორინგის მართვას, არანაირი გაუარესება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაშვებულ ზომაზე მეტი დაფქვევა არ უნდა იყოს ინჯიაღებული თუ ის ადამიანისათვის, თუ ის რეგლამენტის მიხედვით დადგენილ ნორმებს აჭარბებს ზიანის შემთხვევაში. ამ ნაწილზე თქვენ რა პასუხი გაქვთ და რა პასუხისმგებლობას იღებთ? ანუ როცა არ უნდა იყოს, თუ კი ვსაუბრობთ იმაზე, რომ რაღაც გამოფრქვევის შედეგად ადამიანი შეიძლება მოიწამლოს, ან რაღაც საფრთხე შეექმნას მის ჯანმრთელობას, რა მნიშვნელობა აქვს როგორ მინჩი აღებული სინჯაღებული. ეს კომპანიის გარემოს დაცვითი სტრატეგიის ნაწილი ნაწილი იყო. იქ არის ეს, რა თქმა უნდა, და მე განმოს და სტრატეგიაზეც ვისაუბრებ უბრალოდ. ხო, რადგან თქვენ ახსენეთ, რომ დროებით ეს გავცემ პასუხს. პირველი, რომ ის, რაზედაც იყო საუბარი ალტერნატიულ სინჯებს, ეს ამ ლოკაციას არ ეხება, რომელზედაც გუშინ იყო საჯარო განხილვა, ესა ძალიან მნიშვნელოვანია. სულ სხვა ლოკაციაზე საუბარი და სულ სხვა ტერიტორიაზე საუბარი. და ამით აპერირებდნენ, რომ იმ ტერიტორიაზე, რომელ ტერიტორიაზეც ისე ეჭქვეს დგას ეს სინჯები და საკულები სიტუაცია, თუ იმ ტერიტორიაზე თუ რაღაც პრობლემები, აქ როგორ მოხდება ამ პრობლემების აღმოფხვრა, იმ განხილვის გუშინ, რასაც ჩვენ განვიხილეთ, საერთოდ არ ეხებოდა ამ საკითხს მათი ის წარმოდგენილი ეგრეთ წოდებული კვლევის შედეგები. რა შეეხება სინჯებთან დაკავშირებით, მოგახსენებთ, რომ კომპანიაში დღევანდელ დგომარეობით გვაქვს საერთაშორისო სტანდარტების გარემოს დაცვითი მონიტორინგის ახალი სისტემა, რაც გულისხმობს ყველა გარემოზე კომპონენტებზე, წყალი, ჰაერი, მიწა და ასე შემდეგ, ყველა კომპონენტის სრული სრულფასოვანი ანალიზების ჩატარებას, გვაქვს განსაზღვრული შესაბამისი ლოკაციები, სადაც ვიღებთ სინჯებს, ის მაღალი რისკის მდებარე ლოკაციები, გვაქვს უახლესი, საქართველოში მინდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს უახლესი გარემოს დაცვითი ხელსაწყოები, რომელიც არავის არ აქვს საქართველოში და ჩვენ მოახერხეთ ამის შეძენა და იმპორტირება ქვეყანაში და ვახორციელებთ ამ უახლესი ტექნიკით. გარდა ამისა, რომ ჩვენ ვახორციელებთ ჩვენი საკუთარი გარემოს დაცვითი ლაბორატორიის საშუალებით, ასევე ალტერნატიულ სინჯებს ვატარებთ საქართველოში არსებული დამოუკიდებელ აკრედიტებულ ლაბორატორიებში.
ვინაიდან ისე ვარ გამოიწვიოს კითხვის ნიშნები, რომ კომპანიას თავის ლაბორატორია და შეიძლება ისე მათ დახატონ ეს სურათ. და მაშინ მინდა იმგზავნოდიან გეგმაზე კითხოთ, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ და ამბობთ, რომ გარკვეული პრობლემები შეიძლება არსებობდეს და მძიმე მრეწველობასთან დაკავშირებით მუდმივად ჭირდება მუშაობა იმისათვის, რომ თუნდაც ეს პრობლემები არ გაჩნდეს. როგორი არის სტრატეგია, როცა საუბრობთ გაუმჯობესებაზე კიდევ უფრო მეტად გარემოსთან მიმართებით ამ მრეწველობის განხორციელებას? კიდევ გარემოსაც სტრატეგიას მოგახსენებთ, მნიშვნელოვანია ძალიან ერთი ფაქტორი, რომ 2016 წელს კომპანიამ, როდესაც გადაწყვიტა გარემოსდაცვითი პოლიტიკის შემუშავება, საერთაშორისო ცნობილი გარემოსდაცვითი სფეროში ცნობილი კომპანია Goldert-თან გაფორმდა ხელშეკრულება და დაიწერა ამ კომპანიასთან თანამშრომლობით გარემოსდაცვით პოლიტიკა. გარემოსდაცვით პოლიტიკა ერთი კუთხით გულისხმობს კომპანიის აღებულ ვალდებულებას ქვეყნის მიმართ, ანუ ის ვალდებულება, რაც სახელმწიფოს მიმართვა გარემოსდაცვითი, ეს ერთი საკითხია, მაგრამ როდესაც პოლიტიკის დოკუმენტს შეიმუშავებ, ეს არის ის ვალდებულება, რასაც კომპანია გადაწყვეტს, თვითონ ჩვენ დამატებით ვალდებულებასაც ვიღებთ გარდა არსებული ვალდებულებისა. ამ გარემოსდაცვითი პოლიტიკის დოკუმენტის ფარგლებში კომპანიამ აიყვანა შესაბამისად გარემოსდაცვითი საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით ახალი ჯგუფი, გარემოსდაცვითი ჯგუფი დამატებით. შესაბამისად ჯგუფის გადამზადება მოხდა. ქართულია? კი, საზღვრებს გარეთ მოხდა გადამზადება ISO 14001-ის გარემოსდაცვითი მენეჯმენტის სისტემების მიხედვით, რა თქმა უნდა. შემდგომ განხორციელდა გარემოსდაცვითი პროგრამის დაწერა და პროგრამა არის 17 პუნქტიანი და 10 მილიონებით ინვესტიციას განხორციელდება ამ პროგრამის ფარგლებში. და ყველა პუნქტი 17-ე პუნქტი გათვალისწინებულია მხოლოდ გარემოსდაცვითი ღონისძიებების, შემარბილებელი ღონისძიებების მონიტორინგის და ყველა პროვინციული ღონისძიებების, რაც საერთოდ მინიმუმამდე დაიყოს. ეს გეგმა, რომელსაც ქვენ ეს გეგმა არის დროში გაწერილი, რა თქმა უნდა, მაქსიმუმი ამ გეგმის არის 3 წლიანი, 3 წელიწადზეა გაწერილი, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი რამ. ეს გეგმა გარემოსდაცვითი პროგრამა მიღებული იყო 2017 წლის მეორე დეკადაში. შესაბამისად ჩვენ მოვასწარით 2017 წლის მეორე დეკადიდან 70 პუნქტი ამ გეგმიდან გაგვეხსნა და დაგვეწყო მუშაობა. მოვასწარით ის, რომ 2017 წელს გარემოსდაცვითი პოლიტიკის დოკუმენტები და ასევე გარემოსდაცვითი ნებისმიერი გეგმები, რაც შესამუშავებელი ქონდა, შევიმუშავოთ, თარგმნით, შევათანხმეთ საერთაშორისო კომპანიასთან, შემდგომ შევათანხმეთ სამინისტროსთან და ეს არ არის მარტივი დამერწმუნეთ, საკმაოდ რთული პროცესი იყო, მაგრამ მოახერხეთ ჩვენ ეს 2017 წელს, ასევე მოახერხეთ 2017 წელს ის შემარბილებელი ღონისძიებები, რაც მშენებლობას უკავშირდება გარემოსდაცვითი კუთხით, ეს გამწვანე ნაგებობები იქნება, დამცავი ნაგებობები იქნება, ბერმები თუ ასე შემდეგ. ამ ყველაფრის დატენდერება იმისათვის, რომ პროექტები დადებულიყო, გვაქვს უკვე სახეზე პროექტი და რამოდენიმე პროექტი განსახორციელებელ და წელს უკვე გამოვაცხადეთ ჩვენ ამ პროექტებთან დაკავშირებით შესრულებაზე ტენდერი და ეხლა ველოდებით ამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიებს, რომლებიც დაიწყებენ მშენებლობის პროცესს სულ უახლოეს თვეებში. აუცილებლად კითხოთ სამომავლო გეგმებს და ამ პროექტებთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე იმ ლაბორატორიულ კვლევის შედეგებს, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ არ არის, არ გაქვთ სანდოობა. გარემოსდაცვის სამინისტროს მხრიდან თუ არის აღიარებული რომელიმე ის კვლევა და ლაბორატორიული ამ დროს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან უკვე არსებული მიმართულებები თუ არა? მე მინდა გითხრათ, რაც შეიძლება გარემოსდაცვის კუთხით. ჩვენ აქ საუბრობთ საკითხზე, რომელიც 40 წლიანი მემკვიდრეობით ერგო კომპანიას გარემოსდამიძურების კუთხით. თუმცა, არა, ისე თქვა მინდა, რომ მოკლედ ახსნათ, არის ისტორიული დამიძურების კერები. მინდა აღნიშნო და ხაზი გაუსვა იმას, რომ საწარმოს ექსპლუატაციის პროცესში არანაირი ჩაშვება მდინარეში არ ხდება და არანაირი კერა არ არსებობს საწარმოს ექსპლუატაციის პროცესიდან. ერთადერთი დამინძურების წყარო თუ რამე არსებობს, ეს არის ქანები, როდესაც მაღალი ნალი უხვი ნალექის პერიოდში ხდება ქანების გარეცხვა და დიფუზიური დამინძურება ხდება ამა თუ იმ მდინარეებს. ეს არ არის საწარმო პროცესზე მიღებული. ეს პირველი. გარდა ამისა, მინდა აღნიშნო, რომ გარემოსდაცვის სამინისტრომ კომპანიას, სადაც ეხა ფუნქციონირებს, მდინარეებზე, მაშავერა და კაზრეთუზე დააყენა სპეციალური მონიტორინგის სისტემები, რომელიც ონლაინ რეჟიმში თუ იქ გადამეტება იყო კომპონენტების, იღებს სინჯებს და შესაბამისად ხდება ამ სინჯების ლაბორატორიული კვლევა და ამ ლაბორატორიული კვლევის საფუძველზე თუ გადამეტებული იქნა, რა თქმა უნდა, კომპანიას შესაბამის სანქციები ტარდება. მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკურად რო გადავავლოთ ახლა ამ დაყენებული 2015 წელს დაყენდა ეს მონიტორინგის გარემოსდაცვის სამინისტროს სისტემები, 2015-2016 წლებში სტატისტიკურად კვარტალურად იყო ხოლმე გადამეტება, მაგრამ 2017 წელს ჩვენ საერთოდ
ფაქტიურად არ ქონია ამ კუთხით, სადაც ეს მონიტორინგის სისტემა აყენია და ეს არის სამინისტროს მონაცემი. სამინისტროს, კი, რა თქმა უნდა. და შესაბამისად ჩვენც ვიღებთ იმავე წერტილზე, ყოველდღიურ სინჯებს ვიღებთ, ყოველდღიურ სინჯებს ვიღებთ იგი ანალოგიურ წერტილებზე და ვატარებთ როგორც ჩვენ კომპანიაში, ასევე გარე დამოუკიდებელ. ბატონო, ბატონო მირა, აი ამ ყოველფრის გათვალისწინებით, რომ ბატონი კოტე საუბრობდა და ამ დღეების განმავლობაში ჩვენც ვაპირებთ, რომ ინფორმაციების სრული ტრანსლირება გავაკეთოთ. Რა არის მაინც კომპანიის განვითარების გეგმა და ამ ყველაფრიდან გამომდინარე მათ შორის პრიორიტეტებიც? მადლობთ. გუშინდელი დღე ორი წინადადებით დავასრულებ. მე ვფიქრობ, იყო ლაკმუსის ქაღალდი ყველასთვის და პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს საკითხები უნდა იქნეს პროფესიულ ჭრილში განხილული და ამ თემებით სპეკულირება და მით უფრო პოლიტიზირება ნამდვილად ჩვენი დღის წესრიგი არ არის და შესაბამისად ყველას მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ რომ დავრჩეთ საქმე ამ პროფილში და ნუ შევძლებთ რომ შევქმნათ რაღაც დამატებითი ხელოვნური ინდიკატორები, რომელიც პროცესის ესკალაციას უზრუნველყოფს ყველა მხარისთვის. ჩვენ ვართ კომპანია და მე მინდა ღიად გითხრათ დეკლარირებულად, რომლის მიზანიც არის და ეს არის ბიზნესი. უნებრივია, თქვენ ხართ ალბათ ყველაზე დიდი ლობისტი თქვენი ჯგუფი ამ ქვეყანაში და მოუკიდებელი ბიზნესის. მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ საქმიანობა იყოს კომერციულად მიმზიდველი, შექმნას ახალი საინვესტიციო პროექტები, დაასაქმოს მეტი ადამიანები და ბუნებრივია ჩვენი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე იყოს რეგიონში ეკოლოგიური წონასწორობის ბალანსი. ეს არის ესეთი მრეწველობა გვაქვს, ნუ ჩვენ ახალს არაფერს არ ვაკეთებთ. თავარი არის, რომ მოქმედი რეგულაციების სრული დაცვით მიყვებით ყველა საწარმოო პროცესს და დღევანდელი დღის მდგომარეობით არავითარი გვერდითა პროცესები ამ კუთხით არ მიმდინარეობს. კომპანიაში დასაქმებული ყო 3000 ადამიანი და ეს რიცხვი მზარდია. ახალი პროექტით, რომელიც მხოლოდ თეთრი წყაროს მიმართულებით პირველ ეტაპზე ხორციელდება, ჩვენ შეგვიძლია დამატებით 500 ადამიანის დასაქმება, რაც დამეთანხმებით რეგიონისთვის უდიდესი ეკონომიკური შვებაა. ამ ადამიანების უკან დგანან ოჯახები და ჩვენ ყველანი ორიენტირებულები ვართ იმაზე, რომ შევქმნათ მაქსიმალურად სტაბილური და მშვიდი გარემო იმისათვის, რომ ჩვენი დასაქმებულები თავს გრძნობდნენ კომფორტულად. ჩვენ ყავს ერთ-ერთი ყველაზე მოდერნიზებული და მოქნილი შრომის დაცვის უსაფრთხოების სამსახური. ეს არის სამსახური, რომელზეც დგას ჩვენი განვითარების მომავალი ათწლეულები. ბატონი კოტე წარმოადგენს იმ სამსახურს, რომელიც არის ამ განვითარების ჭრილში ჩვენი პრიორიტეტული ემისარი. ეს არის ხალხი, რომელსაც აქვს კომპეტენცია, დარგის საუკეთესო ექსპერტები ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ, და შესაბამისად მათი უგულებელყოფა ნებისმიერი კვლევების ჩატარების პროცესში. იმ გადმოსახედიდან, რომ ესენი კომპანიის წარმომადგენლები არიან და თითქოს და შესაძლოა მიკერძოებულები იყვნენ, ჩვენ ამ არგუმენტაციას ვერ მივიღებთ. ამიტომაც ვაყენებთ კითხვის ნიშნის ქვეშ ყველა კვლევას, სადაც ჩვენი დარგის ექსპერტები არ მონაწილეობენ. და ეს ბუნებრივია. კომპანია, რომელიც ქმნის ახალ საინვესტიციო ვალდებულებებს, გამოიხატება კონკრეტულად ამ პროექტში, ბატონ გიორგი, 30 მილიონი ლარით. ეს საინვესტიციო ნაწილი. ეს ნიშნავს იმას, რომ თეთრი წყაროს მიმართულებით თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ჩვენ ვაჩენთ ახალ შენატან საბიუჯეტო კუთხით, ეს არის 5.160.000 ლარი მხოლოდ მოსაკრებლის სახით. ამას ერთვის დამატებითი რეგულირების გადასახადი სახელმწიფო ეკონომიკის სამინისტროში, რომელიც 2 მილიონ ლარამდეა. ამას ერთვის ისინია, ბატონო გამერე. ეს არის ყოველწლიური. ყოველწლიური. ამას ერთვის დამატებით დმანისის მუნიციპალიტეტის მიმართულებით დაახლოებით მილიონი ლარი ყოველწლიურად. არსებული პრაქტიკული გამოცდილება კომპანიის წარმატებული საქმიანობის არის ბონისის მუნიციპალიტეტი. ბონისის მუნიციპალიტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე გამართული დამოუკიდებელი შემოსავლების მქონე სახელმწიფო თვითმმართველი ბიუროკრატია. 14 მილიონი ლარი არის ის ეკონომიკური კონტრიბუცია, რომელსაც ჩვენი საქმიანობით ადგილობრივი მოსახლეობა იღებს. ეს პროცესი არის უცვეტი. დიახ. შესაბამისად, აქ სპეკულაციები დამთავრებულია. საკაუნდებლო თვალსაზრისით ჩვენ მომართული ვართ, რომ ყველაფერი გქონდეს წესრიგში, არსებობს ხარვეზები, ბუნებრივი არსებობს, არსებობს გარემოს დაცვის კუთხითაც გამოწვევები, ობიექტურად არსებობს, მაგრამ დღის წესრიგი, სამოქმედო გეგმა, მოლოდინები, მზაობა და საინვესტიციო ბადე, რომელიც ჩვენ გვაქვს, გვიჩენს იმ რეალურ წმენას და გვინდა ყველას ეს უთხრათ, რომ ყველაფერი არსებული საკაუნდებლო რეგულაციების ფარგლებში განხორციელდება. მადლობა დიდი, კი გადავაცილეთ დროს, მაგრამ საკმაოდ საინტერესო საუბარი შედგა. მადლობა თქვენ ამისთვის. მე მგონია, რომ
მიღმა იმ უპირატესობებისა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა, სახელმწიფო ბიუჯეტი და ყველა იღებს, მნიშვნელოვანია მართლა გავერკვეთ იმ დეტალებში, რასაც საუბრობდნენ კონსტანტინე ხაჭაპურიძე, რომელიც RMG-ის გარემოს დაცვითი მმართველია და ასევე ამირან ქართველიშვილი, ამავე კომპანიის RMG-ის კორპორატიული მმართველის მოადგილე, საუბარია სხვადასხვა ტიპის ლოკაციებზე, რომელიც სრულიად აცდენილი იყო როგორც კომპანიის წარმომადგენელი ბზანებ და მსჯელობის დღეს. ყველა შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ დავიწყეთ საუბარი და როგორც მოგახსენეთ ამ დღეების განმავლობაში ადგილზე იმუშავებს ჩვენი ჯგუფი და ცხადია გაგაცნობთ კომპანიის და სხვების პოზიციებსაც, რომელიც იმედი მაქვს რომ მაქსიმალურად დასტილილი იქნება პოლიტიკური შეკთავსისგან და იქნება საუბრები პირველ რიგში პროფესიული. გავაცილებთ სტუმრებს და სულ მალე გიბრუნდებით ჩვენი კიდევ ერთი რუბრიკით. და რადიაციული საქმიანობაზე კონტროლისა და ზედამხედველობის სისტემის ჩამოყალიბება ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნაა ქვეყანაში ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების და დაცვის მექანიზმების უზრუნველსაყოფად. მაგალითად, ქვეყანაში არ შეიძლება ბირთვული და რადიაციული მასალების სარგებლობა, თუ არ არის ამის შესახებ შესაბამისი ორგანოს მხრიდან გაცემული ნებართვა ან ლიცენზია. ამგვარად, საქართველოში დღეს მოქმედი მარეგულირებელი სისტემა კანონმდებლობა და ინსტიტუციური მოწყობა საშუალებას აძლევს რეგულირების ობიექტს, ეგრეთ წოდებულ ოპერატორს, რომ ერთის მხრივ თავისუფლად მოქმედოს და მეორე სიმხრივ მას მკაცრად აქვს განსაზღვრული საქმიანობის ფარგლები და მასშტაბები. სამწუხაროდ და ეს არ არის სასიამოვნო რეალობა, არც თუ ისე იშვიათია ბირთვული ან რადიოლოგიური ინციდენტები, ანგნებავთ ავარიები, რომელთა ზეგავლენა მოსახლეობასა და გარემოზე დამოკიდებულია ინციდენტისა ან ავარიის გამომწვევ მიზეზებზე, ხასიათზე, მასშტაბზე, ლოკაციაზე, მეტეოროლოგიურ პირობებზე. ბევრი სხვა ფაქტორიც არსებობს. სწორედ ამ საკითხებზე მუშაობს მინდა ყველა მიცოდეს ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტო, რომელიც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სტრუქტურული ერთეული გახლავთ და წარმოადგენს მარეგულირებელ ორგანოს ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სფეროში. მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ბიზნესსა და სახელმწიფო შორის ურთიერთობა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სფეროში განსაზღვრავს სისტემის სრულფასოვან მუშაობას და ამ საკითხზე სამსჯელოდ მოვიწვიეთ სწორედ სტუმრები. ვასილ გედევანიშვილი, ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს ხელმძღვანელი და დავანონსეთ კიდეც წინა შეხვედრისას, რომ ამის თანაზამყვანი სტატუსი ექნება შოვენალ ოთქიბაიძე, სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს და პოლიტოლოგს დილაშიდობის. ასე მოგესალმებით. სასიამოვნოა, რომ ხართ ჩვენთან ერთად სტუდიაში. ბატონო, თქვენგან მინდა დავიწყო იმ კომპონენტების შესახებ საუბარი, რომელიც თავად ამ ლიცენზიას და შესაბამისად უკვე კანონის შესაბამისად მოქმედებას გულისხმობს, იმისათვის რომ ბიზნესმა ზუსტად იცოდეს რა კომპონენტებს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ ერთის მხრივ ქონდეს როგორც აღმოჩნდა თავისუფალი მუშაობის შესაძლებლობა და მეორის მხრივ არ დაირღვას ის უსაფრთხოების ნორმები, რომელიც მათ და შესაბამისად მათ გვერდით ყოფ ადამიანებს შეექმნის რაიმე პრობლემას. იდეაში ასევე მნიშვნელოვანი თვითონ სააგენტოზე, მის როლზეც და ფუნქციებზეც, რომ აკეთებს და როგორ მინიმალურ მოთხოვნებს ის გვაძლევს რომ ხარ ჩვენთან მოვნო არ დაგვისკოთ რომ ისაცვის რომ მას მოსახლეობას გავაგებინოთ საკითხების შესახებ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სააგენტო დაფუძნდა 2016 წელს და მის ძირითადი ფუნქცია როგორც უკვე აღნიშნეთ არის ამ სფეროს რეგულირება ქვეყანაში, რომ მოიხსენებათ რომ თავისი ბუნებით რადიაცია საშიშია, მიუხედავად იმისა რომ იმავდროულად ძალიან სასარგებლოა და ბევრი მიმართულებით გამოიყენება ძალიან აქტიურად სოფლიოში, როგორც ჯანდაცვაში, მეცნიერებაში, ინდუსტრიაში და ენერგეტიკაში და საკმაოდ დიდი სარგებელი მოაქვს ზოგადად ადამიანისთვის, მაგრამ ამას ჭირდება თავისუფალი რეგულირება იმისათვის, რომ დასული იყოს უსაფრთხოება. თუ დაკავშირებულია საკმაოდ მაღალ რისკებთან აღნიშნული საქმიანობა, სწორედ ამ მიზნით არის შექმნილი სააგენტო, რომელიც რეგულირებას ახდენს ორი მიმართულებით: ლიცენზირების და შემდგომ უკვე ინსპექტირების და კონტროლის გზით. ბუნებრივია, ჩვენსაც საუბრობთ ლიცენზირებაზე და ინსპექტირებაზე, ვითვალისწინებთ ამ დროს ბიზნესის თავისუფალი მუშაობის საშუალებას და ეფექტურობას და განვითარებას, რომ არ მოხდეს რაღაცა გადააფარვა, ასე ვთქვათ, და რაღაცა შეზღუდვები ბიზნესისთვის. და შესაბამისად, ყველა ეს მოთხოვნები, რომელიც დადგენილია ჩვენს მიერ, არის აუცილებელი პირობები იმის გათვალისწინებით, რომ რადიაციული უსაფრთხო იყოს დაცული. და ვინაიდან წეალის შემთხვევაში ძალიან დიდია იმის რისკი და იმის ალბათობა, რომ საკმაოდ ძიმე შედეგები გამოიწვიოს ამა თუ იმ რკოლმა ინციდენტმა ან ავარიამ. შესაბამისად, ანუ ძალიან ბევრი რეგულაცია მოქმედებს, რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლებში მივიღეთ, 2 წელს განმავლობაში მივიღეთ, მათ შორის თავრობის დადგენილებები და ტექნიკური რეგლამენტები, რომელიც ავალდებულებს ამა თუ იმ
რადიაქტიული საქმიანობის განმახორციელებელ ორგანოებს რომ დაიცვას ეს მოთხოვნები. ანუ ასე მდგომარეობს მოთხოვნები, ანუ ერთის ხრივ არის გამოყენების უსაფრთხოების წესები უნდა იქნეს დაცული, რომ პროცესში არ შეიყენებს თქვა, ბოლოდ მარტივი მაგალითი ვავიღოთ, რომ როდესაც იყენებს ამა თუ იმ წყაროს ინდუსტრიაში თქვა რაღაცა გასაზომად რაღაცის თქვა, შეიძლება იყენებენ ჩვენთან ხელსაწყოებს, რომელთაც ზომავენ თქვა მილებს, თქვა რამდენად კარგად არის შედუღებული და ხომ არის მიკრობზარები. და ხდება ამის გამოყენება. ამ საკმაოდ მაღალ გამოსხივების მქონე აპარატებია, რომელიც ერთის ხრივ უნდა შენახული იყოს უსაფრთხოდ, რომ დაცული იქნას უსაფრთხოება, მეორის ხრივ თვითონ გამოყენების პროცესში უნდა იქნეს დაცული შესაბამის სტანდარტები. და სწორედ როდესაც ლიცენზიას, როდესაც იწყება საქმიანობა, ჩვენ ლიცენზიის გარეშე არ შეუძლოთ დაიწყოს საქმიანობა, მხოლოდ ჩვენთან ლიცენზიის აღების შემდგომ შეუძლიათ საქმიანობა დაწყება. მოგმართავენ, წარმოადგენენ დოკუმენტაციას, როგორ აპირებენ შენახვას, სად აპირებენ შენახვას, რა პირობებით აპირებენ ამის გამოყენებას, ვის მიერ იქნება გამოყენებული, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბიზნეს ბატონო, თუმცა თქვენ ძალიან უფრთხილდებით გულისხმობ მათთან ურთიერთობას, რომ ზედმეტი რეგულაციები და შეზღუდვები არ იყოს. რა ეტაპზე შემოდის მარეგულირებელი მათთან ურთიერთობაში? ეს ცხადია ეხება მათ შორის იმ ნაწილსაც, როცა არის საუბარი სტრატეგიული პროდუქტის ვაჭრობაზეც. მაგრამ მთლიანობაში, აი რა ეტაპზე ერთვება თვითონ მარეგულირებელი? მარეგულირება საქმეებს დაწყებამდე, იმიტომ რომ ჩვენი ნებართვის გარეშე საქმეებს დაწყება არ შეუძლია. თუ ჩვენ თუ არ დავწუნდებით და სახელმწიფო სწორედ ამას უზრუნველყოს, თუ არ დაწმუნდება უსაფრთხოებაში, მან გარაზოს უფლებას რომ საქმეებმა განახორციელოს. მაშინაც ჩვენ დავწუნდებით, რომ ანუ ის ადამიანები, ვინც მას სამუშაოებს შესაძლოა კვალიფიკაცია აქვს, ანუ ჩვენ უნდა წარმოგვიდგინონ დიპლომი, თქვა კვალიფიკაცია, დასრულებული დოკუმენტები, ტრენინგები თუ აქვს გავლილი ამ მიმართულებით, მათ შორის როგორ გამოიყენება ესა თუ ის წყარო, მათ შორის კვალიფიკაცია აქვს თუ არა და შესაძლოა ამავდროულად იმ შემთხვევაში თუ ინციდენტი მოხდება, რასაკეთებს და როგორ უზრუნველყოფს ამ ინციდენტის ლოკალიზებას. ანუ წინასწარ გვაქვს ჩვენ შედგენილი გეგმები, თქვა და ვიცით კრიტერიუმების ვარიანტი. ყველა შესაძლო შემთხვევაში რას ვაკეთებ, თქვა. ნუ რაღაც ვარიანტები, რაღაც თეორიულად რა შეიძლება მოხდეს, თქვა, ხო რაღაცა. ხო, მე წინასწარ დაშვებები რა, ეგრეთ წოდებული. რა არის ამ დაშვებებში როგორ ვიქცევით? რომ მაქსიმალურად განსაზღვრული ქონდეს გეგმები მათ შორის და ხო ამ შემთხვევაში ვაძლევთ ლიცენზიას და ხდება პირველად გადამოწმება შემდგომ უკვე მე ამ ლიცენზიის თქვა წელიწადში ერთხელ, ორ წელიწადში ერთხელ ხდება ჩვენთან სამსახურის მიერ შემოწმება ამ ნორმების ადგილზე ხდება და სულ არ ხდება დაცვა. შენ რამდენად ინფორმირებულია ამ შემთხვევაში ბიზნესი, ანუ ის ვისაც უწევს მარეგულირებელთან ურთიერთობა, რამდენად ხელმისაწვდომია ინფორმაცია გასაგებია, რომ თავად მარეგულირებელს აქვს კონკრეტული თქვა კრიტერიუმები, შესაძლებელია მათ ვებგვერდზე საკმაოდ მრავალფეროვანი ინფორმაციის მიღება და ყველა დოკუმენტაციის მიმართვის შემთხვევაში მიღება, მაგრამ რამდენად ვართ დღეს ინფორმირებულები ყველა ამ საჭიროების შესახებ? რეალურად გარშემო შენ დარწმუნდა, რომ ბევრ კომპანიასთან ქონია შეხება და ურთიერთობა, რამდენად იციან მათ, რომ ეს საჭიროებები არ არის მხოლოდ ვალდებულების სრულებისთვის, რეალურად არამედ ჭირდებათ მათვე იმისათვის, რომ ყველაფერი იყოს რიგზე. ამ სფეროში ეგეთ ინფორმაციის მიწოდებას და თანამშრომლობას ერთის მხრივ მარეგულირებელსა და მეორის მხრივ ბიზნესებს შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. დღეს ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით ეს პრობლემა აღარ არსებობს. იმიტომ რომ ის რომ კანონი გავალდებულებს მას შემდეგ რაც შენ ამ პროდუქციას შემოიტან, თქვა საქართველოში, რომ პირველ რიგში საქმიანობისთვის უნდა მიმართო სააგენტოს, ამის შემდეგ უკვე გაქვს შესაბამისი კრიტერიუმები, პროცედურები, რომელიც უნდა შეასრულო. მაგრამ აქ პრობლემას ვერ ხედავ, მაგრამ ჯერ კიდე მგონია, რომ აი ეს დიდი კონტექსტი, რომელშიც ამ ბიზნესებს უწევთ მუშაობა, კარგად მაინც ვერა გვაქვს გაცნობიერებული, რაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. ხო, ანუ ეს მთელი სისტემა, რასაც საუბრობთ, ვირტუალური რადიაციული უსაფრთხოება, გაუცელებლობა, ეს არის საერთაშორისო ვალდებულებები. უფრო ძალიან მაღალი რაღაცა დონის, ასე რომ ვთქვათ, ღირებულება, სიკეთე, რომლისთვისაც ჩვენ ვცდილობთ თითოეული ნაციონალური კანონმდებლობა დაიხვეწოს და შესაბამისობაში იყოს საერთაშორისო ნორმებთან. აი საქართველო არის, მაგალითად, თქვენ რო შეხვიდეთ ვასიკოს სააგენტოს საიტზე, ნახავთ, რომ საერთაშორისო კანონმდებლობა არის პირველად და შემდეგ ეროვნული კანონმდებლობა, იმიტომ რომ მთლიანად საერთაშორისო რეგულაციები, ასე რომ ვთქვათ, განსაზღვრავს ამ სფეროს რეგულირებას. აქ არის მთავარი, რომ ჩვენ სახელმწიფო დონეზე როგორ ვასრულებთ ამ რეგულაციებს,
ფიქრებს და შემდეგ უკვე როგორ საჭიროებები გვიდგას რეალურად დღის წესრიგში იმისათვის რომ მათ შორის ვაჭრობისას არ შეგვექმნას პრობლემები მათ შორის მარეგულირებელს კონდეს ყველა ბერკეტი ხელთ როდესაც შემოდის ან თუნდაც პირიქით ექსპორტი ხდება ასეთი რადიაციული ნივთები. იცით რა, პირველ რიგში ეს არის, ესე კი როგორ პასუხობს კანონმდებლობა, რამდენად დახვეწილია ნორმები, რამდენად დროულად ხდება ყველა რეგულაციის დაცვა, მაგალითად, როდესაც ბიზნესი შემოიტანს განცხადებას ნებართვაზე, რამდენად სწრაფად რეაგირებს. Ну, საინტერესოა თვითონ ბიზნესებსაც ვკითხოთ, მათ რა განცდა აქვთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველაფერი არის კანონით განსაზღვრული და ამასაც ჩვენ ეხება ენერგეტიკა ელექტრონული სისტემა ლიცენზირების და ონლაინ შეუძლიათ თქვათ აიღონ ლიცენზია. Да небартот матчос ესაც ხდება იმპორტი ამათი ნივთიერების რადიაქტიული და უფრო გაუსწრულად მათ შორის გადახდა ხდება ონლაინ და პრაქტიკულად მოქალაქეები აღარ მოდიან ჩვენ უბრალოდ კომპანიები აღარ მოდიან ჩვენთან იმისათვის რომ რაღაც დოკუმენტი წარმოადგინო შეგამოსათ ონლაინ ვეპასუხობ დისტანციურად ხდება ყველაფერი კი ანუ ეს გარკვეულწილად შეუმსუბუქდა თქო ეს კომფორტი კომპანიებს არის ამავდროულად განსაზღვრული ჩვენ დაჩქარებული მომსახურება სამ დღეში თუ უნდა თქვა აქამდე კანონით ერთი თვიანი ვადა გვაქვს ლიცენზიის გასაცემად დაჩქარებული მომსახურება შეუძლიათ ეს ამოფციითაც სამ დღეში გაიღონ და ჩვენ ამ შემთხვევაში პირველთვის ვანიჭებთ ის რომ დაჩქარებული და სამ დღეში გავცემთ და ამ კუთხით გავამჯობესეთ რაც ზუსტად თქვენ საერთაშორისო ორგანიზაციებს თვალსაზრისით ჩვენ ვართ ატომური ენერგიის საერთაშორისო აგენტოს წევრები სახელმწიფო ზოგადად რომელიც საკმაოდ მაღალია ჩართულობა აი ეხლას აი დღეს ჩვენ მისია საათურგის საერთაშორისო აგენტოდან 12 ქვეყნის წარმომადგენელი რომელიც სწავლობენ ქვეყანაში მარეგულირებელი ინფრასტრუქტურის სისტემას. კი, რამდენად ვახორციელებთ მარეგულირებელ უფლებამოსილებას. თუ რაი ძალიან შედეგები როგორი არის მათი დაგვრა. ეს კვირა რაც დავიწყეთ ორკვირიანი ხართ. თუ გამოდიხა ორკვირიანი 12 ქვეყნის ექსპერტი არის ჩამოსული მაგატეს ეგიტით, მაგატეს ოზახებით. კი, ეგ არის. ატომიერგის საერთაშორისო სააგენტო. და ანუ ყველა მიმართულებით ჯანდაცვით მრეწველობაში ყველა მიმართულებით როგორ ხდება ამის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესრულება, როგორ ხდება ამის დაცვა, ამის კონტროლი და ანუ ამ კომისიას ხელმძღვანელობს ამერიკის ბირთვული მარეგულირებელი კომისიის ერთ-ერთი რეგიონის ადმინისტრატორი კეთრინ ჰანი, რომელიც საკმაოდ ისეთი მაღალ ჩინოსანი ამერიკის ბირთვული მარეგულირებელი კომისიის და სხვა ქვეყნებიდან ყველა საკმაოდ მაღალი ისეთი თანამდებობის პირებია ჩამოსულები და ეს პრაქტიკულად გახდა საფუძველი ეს მისია იმისა რომ ჩვენ ბოლოს წლებში განხორციელებული რეფორმებმა გარკვეულწილად ინტერესი გამოიწვია მათ შორის ატომენერგიის საერთაშორისო აგენტოში და ჩათვალეს რომ უკვე ვართ იმ დონეზე რომ მოხდეს ამის მონიტორინგი ხა რამდენად ვასრულებთ ამ ვალდებულებებს ამ საერთაშორისო აგენტოში იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონვენციებია მათ შორის ბირთვული გაუცელებლობის მათ შორის ავარიებზე და ინციდენტებზე რეაგირების კონვენცია, შეტყობინების კონვენცია, დაშენების კონვენცია, წევრები ვართ. წინა გადაცემაში თქვენმა წინამორბედმა სტუმარმა, ქალოტონმა მონიკამ, რა ვიცი, ისეთი ეპითეტები მიუძღვნა ქვეყანას ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ჩვეულებრივად ისეთი ამაყი ვიჭექი აქვს, იმიტომ რომ თან ჩავეკითხე აი შორენა დამემოწმებს და ანაც რომ რეგიონზე ხო არ არის საუბარი მეთქი, ანუ რაღაც ძალიან shining country-ა. არა, ეს იყო სოფლიოს მასშტაბით გამოთქმული შეფასება. შეიძლება. ძალიან რა თქმა უნდა. დავამატო. აი თქვათ ჩვენ როდესაც რაღაცა ვამზადებთ, სწავლობდით ამ სფეროს, განსაკუთრებით საინტერესო იყო მაგათად ნებისმიერ ძალად მყოფოში, სადაც ბირთვული და რადიაციული დიაგნოსტიკა ან თერაპია აქვთ, აი ექიმების თაროებზე ან ადმინისტრაციაში ნახავთ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს სახელმძღვანელოებს. ანუ რა რაზე როგორ მოკეთ ურთიერთობამ დანადგარებთან, მოწყობილობებთან, გაიდლაინები. ამ საკითხზე ჩვენ გვექნება კიდე ცალკე შევეხები დეტალურად, ვფიქრობთ რომ მოსახლეობისთვის განსაკუთრებით საინტერესოა ეს საკითხი როგორც ბიზნესებისთვის, ასევე მარეგულირებლის და საზოგადოებისთვისაც. ასე რომ ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რა შეეხება ამერიკელების და ჩვენ დონორების როლიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ სფეროში, იმიტომ რომ აი მე მგონი ვასილიც მეც რამდენჯერმე ამ საერთაშორისო სწავლებაში მიგვიღია მონაწილეობა, სადაც მთელი მსოფლიოდან ამერიკელები კრებენ მარეგულირებლის სხვადასხვა ჩართული უწყების წარმომადგენლებს და ასწავლიან და ატრენინგებენ, აი როგორ უნდა უზრუნველყოთ სისტემა ყველა ქვეყანაში ჰარმონიზებული საერთაშორისო კანონმდებლობასთან, ასევე უნარები, შესაძლებლობები, რომ შესაბამისი იყოს ამ შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების. ასე რომ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ტარდება ჩვენი დონორების მხრიდან. ასევე ხო, ასე ხო, როგორც არ ვიცით, ანუ ქაოტონ მონიკას ასე თქვა რეაქცია ჩვენ სისტემასთან დაკავშირებით. არა, მის
ნათქვამი და ჩვენი რეაქცია. საფუძვლად ჩვენი რეაქცია და მის ნათქვამი. ხო, ანუ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ზოგადად ჩვენს პარტნიორებს ჩვენი სისტემის გამართულ მუშაობაში, დაწყებული არა მარტო თქვათ გაიდებით და რაღაც სამართლებრივი და ასეთ კონსულტაციები, არამედ უშუალოდ ტექნიკური აღჭურვილობის თვალსაზრისით საკმაოდ ძვირად ღირებული მოწყობილობები გვაქვს ჩვენს სააგენტოს, რომელიც ასეულობით 1000 ევრო ღირს თითოეული გაზომო და ადგინო თქვა კონკურენციის ხარისხი. ამ შემთხვევაში აი ეკიპირებული ხართ ბატონო, პრაქტიკულად სრულად ვართ ეკიპირებული, მას შორის ატომიგისაც სააგენტოს გამივიღეთ სულ ახლა ხანს საკმაოდ ძვირად ღირებული აპარატები და პრაქტიკულად ნებისმიერი ტიპის კონტროლი შეგვიძლია განახორციელოს თქვა რადიაქტიული ან ეხლა ახალი ოფისი დავარემონტე დონორების დახმარებით, მოკლედ შედეთის მარეგულებრივი გამოსნა გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები და ახლა 22 მარტს გვექნება პრეზენტაცია ახალ პროექტს ვიწყებთ პრაქტიკულად ახალი რადიაქტიული ნაჩვენების საცავის საგრანტო ელემენტი მან არის ძალიან დიდი და ურთიერთდახმარება არა მხოლოდ ინტელექტუალური არამედ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისითაც შეიძლება ითქვას თუ არა რომ აი ამ მიმართულებით და თქვენი სააგენტოს გამართული ფუნქციონირებისათვის სახელმწიფომ რაღაცა მინიმალური თანხები დახარჯა ანუ რეალურად დაზოგადა თქვენ ძირითადად მაინც საერთაშორისო დახმარებით და გრანტებით სარგებლობდით თუმთლიანად არა მე ჭიმაკ რომ მაინც პრაქტიკულად ხო ანუ ჩვენი რეალური ასე ვთქვათ ფინანსები რაც ხდება ბიუჯეტ და ფინანსება ეს არის ვთქვათ გამართული საოპერაციო გამართული მუშაობისთვის დანარჩენი ვთქვათ ესეთი მსხვილი კონტრიბუცია რაც შეეხება ამ აპარატურის და ინფრასტრუქტურების პრაქტიკულად დონორების ფრიდან ხდება და რაც ამ მნიშვნელოვანია ახლა 22 მარტს გვექნება პრეზენტაცია ვიწყებთ ახალი საცავის აშენებას. ანუ ქვეყანაში გვაქვს ერთი საცავი რადიაქტიული ნარჩენების, რომელიც არის რეაქტორის ტერიტორიაზე მცხეთაში და გოდ მოძველებულია, ლოკაცია არ არის სახარბიო, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ავტობანი, ასე თქვა, მატარებლის ხაზი. და ნუ მდგომარეობა ძალიან ცუდია, შეთანხმებით ამ დონეებთან მოლაპარაკებებს შედეგად ევროკავშირის დაფინანსებით და შვედების დახმარებით. ესად იქნება ეს ახალი საცავები, ბატონო, ეს მანდვე. ეს უნდა შევარჩიოთ. აა, ჯერ არის შეერჩევა. სავარაუდოდ გეგმავთ, ანუ სწავლობთ ჯერ სიტუაციას, მაგრამ ალბათ სააკაძე არის სოფელი, სადაც არის რადიაქტიული ნარჩენების სამარხი. კახეთისკენ რო არის, დიახ. მარტყოფისკენ, იქვე სამარხი არსებობს უკვე და ანუ პრაქტიკულად შეიძლება ის ტერიტორია იქნას შეერჩეული. ანუ ამის თაკი კლევა ჩატარდება სწორედ პირველ ეტაპი ისვალესინებს კლევას. ანუ რამდენად უსაფრთხოება იქნება და დაცული რამდენად ნორმები იქნება დაცული და ამის შემდგომ უკვე მეორე ეტაპი იქნება უკვე შენებლობა და უკვე ამ ახალი სისტემის ჩამოყალიბება მათ შორის გადამუშავებელი საწარმოსი, მათ შორის ლაბორატორიის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი და სწორედ ის რაღაც რეფორმები რომელიც ჩვენ გავაკეთეთ გახდა საფუძველი იმისა რომ კიდევ უფრო გააქტიურდა დახმარება ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებს შეგვიძლია. ხო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ამდენი რამე ხორციელდება, არის ბევრი პრობლემა. მაგალითად ის, რომ აი ლაბორატორია, მე როგორც ვიცით, ხო, ვასილ, არ არის, რომელიც აი ამ რადიონუკლიდების შემცველობას გაზომავდა ჰაერში, წყალში, ნიადაგში, ხო? აი ამაზეც რო უხრათ, როგორ ვაკეთებს ამის რეგულირებას? არსებობს, ანუ ორი ტიპის კვლევა არსებობს. ერთი არსებობს, ვთქვათ, რაც ჩვენ თქვით, რაღაც აპარატურის სპეციალური გაზომვა, მეორე ლაბორატორიული კვლევა. დეტალური, რომელიც საკმაოდ კიდევ უფრო რთულ და უფრო ძვირად ღირებულია, გარკვეულ უწყებებს აქვს ამის პოტენციალი, თუმცა ეს არის, ასე ვთქვათ, რამდენიმე უწყებაში და არ არის სრულფასოვანი ერთიანი ძლიერი კომპონენტია, ასე ვთქვათ, აქვს კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს აქვს, აქვს ვთქვათ, უნივერსიტეტს აქვს, ჩვენს რაღაც პოტენციალი. ანუ პირობითად თქვენ რაღაც დაგჭირდა ჩორენას კითხვიდან გამომდინარე, თქვენ გიწევთ რამდენიმე უწყებას მიმართოთ საჭიროებიდან გამომდინარე. თუ დაგჭირდება და ძირითადად ხდება ხოლმე უფრო ესეთი სამწუხაროდ კრიმინალური შემთხვევების ქონი, რასაც დააკავეს რამდენიმე პირი თქვათ ამ რეალიზაციაზე, რაღაც ყოველს მემია საკმაოდ გახმაურებული ამბავი. ასეთ შემთხვევაში ხდება ჩვენი ჩართულობას პირველადი გამოკვლევისთვის, რამას არანიფთიერება და შემდგომ უკვე დეტალური ჩდება ლაბორატორიული კვლევა, უკვე რომ სრულყოფილად იქნა შესწავლილი თქვათ წარმოშობა ამ ნიფთიერების და ძალიან ბევრი ის საფუძვლის აგენტოს ბაზაზე არ არის. არა, ჩვენ ეს არ გვაქვს, ეს გარკვეულწილად აქვს კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში შედის და კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს უნდა გააკეთოს ეს კვლევა და გარკვეულწილად აქვს ეს ზოგადად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და აი ესე ვთქვათ სრულყოფილი კომპლექსური ლაბორატორიის პრობლემა არის. მაგრამ ახეთ ისევ შორენას კითხვიდან გამომდინარე. თუნდაც სხვაგან, მაგრამ სრულფასოვანი უნივერსალური ლაბორატორია თავს არსად არის. არა. არა. აი ეს არის პრობლემა. კი. ხო. და სწორედ როდესაც ჩვენ ახლა საუბრობთ ამ ახალ პროექტზე და ახალ საცავის გადამშობელზე, მისი კომპონენტი გახდება ლაბორატორიას და ამ ეტაპზე ჯერ არ გვაქვს ასე ვთქვათ კონკრეტულად უკვე საუბრის დონორი არ ყავს თქვა დაფინანსების საუბარი, მაგრამ მუშაობთ ამ ეტაპით რომ რაღაცა ერთობლივად და ფიქრობთ ახლა ჩვენ სახელმწიფოს სამწუხაროდ არ აქვს იმის ფუფუნება რომ ყველა უწყებას თავისი ლაბორატორია ქონდეს. და ალბათ არც იქნება ასე ვთქვათ ეს არა. შეცქოთ ხო გონივრულ
ვიმბინო ყველა მძურა ნაციონალური იქნება. ხო, ამიტომ ჩვენი მიზანია რაც ეს მინდა მხოლოდ ერთი კითხვა დავსვა. ისევ ნებართვებზე უნდა კითხოთ, ყველა ტიპის პროდუქტი გადის თქვენთან ნებართვას, რომელიც ქვეყანაში შემოდის. რადიაქტიული თუ არის, ყოველ შემთხვევაში ნებართვის გარეშე შემოტანა არ შეიძლება. ეს მათთვის ვიდაც ამ მიმართულებით რაიმე თქვა შეხება აქვს საკუთარი ბიზნესიდან გამომდინარე, ეს იქნება სამედიცინო სფერო თუ სხვა, მოკლედ ბევრ საინტერესო ამბოს მოისმენდით, დარწმუნებული ვარ და დაგეხმარებათ იმისთვის, რომ მომავალში ბიზნესმა გამართოთ მუშაობისთვის წინასწარ. შორენამ და ანუსა ჩვენ არავცდებით და თან საინტერესოა შევთანხმდით, რომ შემდგომ ეთერებში ბატონი ვასილ ბეტონიშვილი კიდევ გვესტუმრება. სიამოვნებით, ძალიან დიდი მადლობა. შევთანხმდით. შოთა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ვასილ გედევანიშვილი, ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროსი და შონა ლორთიფაინძე, სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი და პოლიტოლოგი. მასთან ერთად ჩვენ კიდევ რამდენიმე ეთერს დაუთმობთ ამ თემას და იდეაში ალბათ გავაგრძელებთ მომავალში, რადგან ძალიან საკმაოდ საინტერესო ნარატივის პირადად ჩემთვისაც შემცველია აღმოჩნდა ეს თემატიკა, ასე რომ მადლობა მათ. კარგი, დაგვეულდეთ ხანმოკლე რეკლამა და სულ რამდენიმე წუთში საქართველოს უნივერსიტეტი და მისი რექტორი. საქართველოს უნივერსიტეტმა საქართველოს 7 ქალაქში რეგიონული ოფისები გახსნა. შესაბამისად, 7-ივე ქალაქში ყველა დაინტერესებულ პირს საქართველოს უნივერსიტეტის მიერ სპეციალურად მათთვის დაგეგმილი უფასო სერვისების ადგილზე მიღების შესაძლებლობა ექნება. დარწმუნებული ვარ, ეს განსაკუთრებით დაინტერესებს მათ, ვინც წელს ემზადება გამოცდებისათვის და კიდევ ბევრი კითხვა გაუჩნდება და შესაბამისად ექნება, რომ ადგილზე მიიღონ პასუხები სხვა საინტერესო სერვისებთან ერთად. კონსტანტინე თოფურია საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი და თინათინ ხუდუშაურ საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის დირექტორს მოესპინძლობთ საქმიანთელი სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. პირველ რიგში ამ ოფისების გახსნის გადაწყვეტილება რატო მიიღებთ, ეს მინდა ვიკითხო და შემდეგ თავად რეგიონალური ოფისები საქართველოს მასშტაბით 7 ქალაქში, დიახ, ეს არის თელავი, გორი, ქუთაისი, ლანჩხუთი, ბათუმი, ზუგდიდი, ახალციხე. გაიხსნათ ჩვენ რეგიონალური ოფისები, სადაც ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. მოგეხსენებათ, ზოგადად ჩვენ რეგიონებში ცხოვრება არ არის იმდენად მრავალფეროვანი და საინტერესო, როგორც დედაქალაქში და დიდ ქალაქებში. წარმოიდგინეთ, ბევრ აი ამ ქალაქში, სადაც გაიხსნა ჩვენი რეგიონული ოფისი, კინოთეატრიც არ არსებობს და ამ დროს ჩვენ გვინდა, რომ შევიტანოთ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, რითაც ახალგაზრდები იქნებიან, მათ ექნებათ ალტერნატიული საშუალება, რათ დაკავდნენ. აქ გვექნებათ ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობისა სხვადასხვა სერვისთან ერთად, მათ შორის იქნებიან საორგანიზაციო საკითხებში ჩართულები ამ ოფისში წარმოდგენილი ადამიანები. დიახ, მაგალითად ჩვენ არ ერთი გადაცემა ქონია საქართველოს უნივერსიტეტის სტარტაპ ფაქტორიზე, რომელიც ასევე გეგმავთ, რომ გავაფართოვოთ ჩვენი მუშაობა და მოვიცოთ რეგიონებიც და რეგიონებიდან წამოიღოთ საინტერესო პროექტები. რეგიონებს აქტიურებთ იდეების და სტარტაპების. დიახ, ანუ ჩვენ გვექნება რაღაც ფონდი გამოყოფილი რეგიონებში და გვინდა, რომ რეგიონიდან ახალგაზრდები ჩაერთონ, დაიწყონ მუშაობა საკუთარ სტარტაპებზე. ჩვენ გვექნება მათთვის ტრენინგები მრავალი მიმართულებით, მათ შორის საკუთარი მცირე ბიზნესის დაწყებასთან დაკავშირებით. გვექნება, ახლა მაგალითად, პირველი თელავში მოეწყო უკვე უფასო იურიდიული კონსულტაციები. რა ასაკს და კრიტერიუმებს ითვალისწინებს ეს ასეთ ღონისძიებებში ჩართვის შესაძლებლობა? თუ არის რამე შეზღუდვა? სხვადასხვა ძირითადად ჩვენ რა თქმა უნდა ორიენტირებულები ვართ ახალგაზრდებზე, ეს სკოლის დამთავრებელი კლასები და უმაღლესი დაწყებითი კურსები, თუმცა არა მხოლოდ სტუდენტებზე და სკოლის მოსწავლეებზე იქნება ჩვენი ღონისძიებები გათვლილი. საქართველოს უნივერსიტეტი არის ჩიპრაიდის ერთ-ერთი პროვაიდერი, ანუ ჩვენ გვინდა, რომ სკოლებთან ვითანამშრომლოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ერთ-ერთი ჩვენი და გვინდა, რომ გავაგრძელოთ სკოლის მასწავლებლების დატრენინგების და გადამზადების პროგრამა. ისე რომ ჩვენ გვაქვს
ძალიან დიდ ფართო სპექტრი ბენეფიციარების იქნება ამ შეხედულებით. Შეიძლება მე 17 ქალაქი. Да, ვიცით ამ 7 ქალაქით, რომელიც კიდევ 18 ქალაქში შეიძლება. Აქტიურ ვალაპო. მაქსიმალურად სადაც პეთქავს კიდე ეკონომიკა, დარწმუნებული ვარ, ეგ არის ტრაფიკი, თავარი რის გამოც. გაუკაცრავოთ, ქავტოთინავ, აი გააკეთა კიდეც პრინციპში ბატონმა რექტორმა შესავალი ჩემი კითხვისთვის ყოველ შემთხვევაში, რომელიც შეიძლება ცოტა ისე ტრივიალურად აჩერებს, მაგრამ რატო უნდა აირჩიოს მე ხშირად სხვადასხვა ჩემი პოზიციიდან გამომდინარე მიწევს ხოლმე ამ კითხვის დასმა. რატომ უნდა აირჩიოს აბიტურიენტმა მაინდამაინც საქართველოს უნივერსიტეტი? აი საუბრობ ბიზნეს ენაზე, კონკურენტულ უპირატესობაზე, რომელიც მას გამოარჩევს ბაზარზე. აი თქვენი მოსაზრება მაინც ძალიან კარგი კითხვაა, მინდა გითხრათ და ძალიან შესაბამისი სიტუაციისთვის, იმიტომ რომ ეხლა ყველა ქართველი აბიტურიენტისათვის, ანუ ჩვენი ქვეყნის ყველა აბიტურიენტისათვის დგება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, როდესაც მათ საკუთარი წარმატებისკენ პირველი ნაბეჯი უნდა გადადგან, ან უნდა აირჩიონ სასურველი უნივერსიტეტი შემდგომი სწავლის გასაგრძელებლად. და მე მართლაც უცბად მიმაჩნია, რომ საქართველოს უნივერსიტეტი სწორედ ის ადგილია, რომელზედაც აბიტურიენტმა აუცილებლად სერიოზულად უნდა იფიქროს. ამის თქმის საფუძველს მე რამდენიმე ძირითადი მახასიათებელი მაძლევს, რომელსაც რომ დავასახელე. პირველი ეს არის აბსოლუტურად ინოვაციური სწავლება, რომელთაც გამოირჩევა საქართველოს უნივერსიტეტი. ამაში გულისხმება პირველ რიგში თანამედროვე ტექნოლოგიური მიღწევების მაქსიმალურად აქტიური გამოყენება სასწავლო პროცესში და ეს ეხება სხვადასხვა არამხოლოდ ისეთ მიმართულებებს, სადაც ეს მეტნაკლებად ბუნებრივად შეიძლება რომ იქნეს ახმული, მაგალითად ინფორმატიკა, ინჟინერია და ასე შემდეგ, არამედ მაგალითისათვის შემიძლია დავასახელოთ თუნდაც არქეოლოგის მიმართულება, რომლის სტუდენტები ითვისებენ და შემდეგ არქეოლოგიურ კვლევებში ძალიან აქტიურად იყენებენ თანამედროვე გეოინფორმაციულ სისტემებს, საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზევე დამზადებულ დრონს არქეოლოგიური დაზვერვების პროცესში და ასე შემდეგ. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი, რის გამოც ქართველმა აბიტურიენტმა უნდა იფიქროს სერიოზულად საქართველოს უნივერსიტეტის სასარგებლოდ. მეორე, ეს არის გაცვლითი პროგრამების ძალიან დიდი ნუსხა, მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი გაცვლითი პროგრამები, რომელშიც ჩვენი წარმატებული სტუდენტები არიან ჩართული და არა უბრალოდ სარგებლობენ ამ გაცვლითი პროგრამებში მონაწილეობის უფლებით, არამედ საქართველოს უნივერსიტეტი წარმატებული სტუდენტების დაფინანსებასაც უზრუნველყოფს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მესამე, ეს არის ძალიან კარგად სკორპულოზურად ჩერჩეული და ძალიან ძლიერი აკადემიური პერსონალი, მაღალი თეორიული ცოდნისა და ძალიან სერიოზული პრაქტიკული გამოცდილების მქონე, რომელთა შორის საკმაოდ დიდი რაოდენობა არის უცხოელი პროფესორისა, გარდა ქართველი პროფესორებისა, და რომელთაც აქვს სრული მზაობა და სურვილი, რომ თავიანთი ცოდნა და პრაქტიკული გამოცდილება გადასცენ ჩვენს ახალგაზრდებს. და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც ხაზგასმით წინ წამოვწევდი, ეს არის სტუდენტსა და მის ოჯახზე ორიენტირებული გადახდის ძალიან მოქნილი სისტემა, რაშიც იგულისხმება ის, რომ საქართველოს უნივერსიტეტი სთავაზობს აბიტურიენტებს სწავლის საფასურის გადახდას 10 ნაწილად, ანუ განაწილებული არის 10 თანაბარ ნაწილად სწავლის ღირებულება და წლების განმავლობაში განაწილდება ესეთი თანაბარი 10 თვის განმავლობაში ნაწილდება სწავლის ღირებულება. ეს 10 თვე რეალურად არის ის ფორმატი დროისა, რომელიც მოიცავს პირველ და მეორე სემესტრს სტუდენტის სწავლის სრულ პერიოდს. შესაბამისად, დაახლოებით 250 ლარის ყოველთვიურად გადახდის პირობებში, რაც ნიშნავს, რომ ეს პრაქტიკულად თითქმის ყველა ქართველი ოჯახისათვის საბედნიეროდ ხელმისაწვდომია. სტუდენტს აქვს შესაძლებლობა მიიღოს საუკეთესო ცოდნა საუკეთესო უნივერსიტეტში. აი მაქედან გამომდინარე, არის თუ არა დასაქმების მაჩვენებელი კორელაციაში, ასე ვთქვათ, აი აბსოლუტურ კორელაციაში ამართალებს ძანდებით ჩვენ სტატისტიკა თუ შეიძლება ჩვენ ვართ ყველაზე კარგ პოზიციაზე ამ თვალსაზრისით, მე ვიტყოდი ქართულ უნივერსიტეტებს შორის, იმიტომ რომ ჩვენთან ჩვენი კურსდამთავრებულების დაახლოებით 93% არის დასაქმებული და დასაქმებული არის წარმატებულად. დასაქმების თვალსაზრისით საქართველოს უნივერსიტეტში მოქმედებს მექანიზმი, რომელიც სწორედ დასაქმებას უწყობს ხელს. ეს არის თემატური ტრენინგების სისტემა, ეს არის დასაქმების ფორუმები, სტატისტიკურ მონაცემებს, ანუ თქვენი აღრიცხვიანობა რას ეფუძნება? აბსოლუტურად გამართულ სტატისტიკურ მონაცემებს, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივი კავშირი გვაქვს ჩვენივე კურსდამთავრებულებთან, ისევე როგორც დამამთავრებელი კურსების სტუდენტებთან, რომლებიც ასევე ხშირად არიან ხოლმე დასაქმებულნი. ჩვენ მათგან მუდმივად ვიღებთ ინფორმაციას მათი კარიერული წინსვლის, წარმატების, შემდგომი სურვილების შესახებ. ამისი აბსოლუტურად ზუსტი აღრიცხვა ხდება და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ამ მხრივ ჩვენ ძალიან კარგი მაჩვენებელი გვაქვს.
კონსტანტინე, რა მაინტერესებს, რადგან გადავდით სასწავლო ნაწილზე, წლევანდელი, ანუ მათთვის, ვინც 2017-2018 სასწავლო წლის დასრულების შემდეგ უკვე უმაღლესში გეგმავს, რომ სწავლა გააგრძელოს, მათთვის რა სიახლეები აქვს უნივერსიტეტს მომზადებული და რა იქნება ამ სასწავლო წლის დასასრულს წელს უკვე სტუდენტებისთვის შეთავაზებული და მათთვის, ვინც აბიტურიენტი არის, კონკრეტული კრიტერიუმები კი მოვისმინოთ, რატომ შეიძლება, რომ სტუდენტმა მომავალმა სტუდენტმა იფიქროს ამ უნივერსიტეტზე, მაგრამ აინტერესებს თავად უნივერსიტეტის შეთავაზება უკვე მათთვის, რა შეიძლება იყოს საინტერესო. ძალიან მნიშვნელოვანი შეთავაზება არის, ხალხო მათი რამ უკვე აღნიშნავ არაბი და რომ კიდევ ერთხელ გავემეორო, რომ ეს არის შეღავათი არის სწავლის საფასურის გადახდის პირობები, ეს არის 10 წელი სწავლის საფასურის განაწილება, რაც ხელმისაწვდომს გახდის საქართველოს უნივერსიტეტს პრაქტიკულად ყველა ქართული ოჯახისთვის. ზოგადად საქართველოს უნივერსიტეტი ყოველთვის თავაზობდა მოსწავლეებს ინოვაციურ სასწავლო პროცესს და როცა ლაპარაკობენ თქვა ინოვაციებზე სასწავლებელში სწავლებაში, აქ ჩვენ დავიცოდეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამედროვე განათლების მიღება თანამედროვე მეთოდებით. ინოვაციურობა შეიძლება იყოს მეთოდებში, მაგალითად მოგახსენება თქვა აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალი თუ გაგახსენდება, მასწავლებელი სახაზავს უყვამდა მოსწავლეს და ესეც გარკვეული მეთოდი იყო და ამითაც აღწევდნენ წარმატებებს აკაკი წერეთელი და კიდევ ესეთი ადამიანი შედგა, ხო? თუმცა თანამედროვე სახაზავის დაფიქრება იყო, მაგრამ თანამედროვე პირობებში სხვა აქცენტები აუცილებლად გასაკეთებელი. თუ მაშინ იგივე თქვა და 19 საუკუნეში მნიშვნელოვანი იყო რაღაცა საკითხების დასწავლა და ხშირ შემთხვევაში რაღაცების ზეპირად ცოდნა, ხოლო უმნიშვნელოვანესი არის ადამიანისთვის სწავლის უნარის განვითარება და სხვა ასეთი უნარების განვითარება, რასაც არის ორიენტირებული საქართველოს უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი. ანუ ჩვენი სასწავლო პროცესი არ განათლება თვითონაც მოიცავს ცოდნას, უნარებს და ღირებულებებს. ამ შემთხვევაში საქართველოს უნივერსიტეტი და ამ განათლების მიღების კარგი შესაძლებლობა აქვს. კიდევ ერთი თანუფასოდ მართალია განათლების სისტემაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ ერთი არაჩვეულებრივი ფაქტი მახსოვს, როდესაც უნივერსიტეტს ჰქონდა გარკვეულად გათამაშების ფორმატით სწავლის საჭირო ტრადიციაა ჩვენი გარკვეული. ივნისში იმართება ხოლმე გრანდიოზული კონცერტი და შაშანაც გამართა, იმის წინაზე წელსაც გამართება და გათამაშდება უფასო სწავლების ბილეთი. გათამაშების პრინციპი არის. და გათამაშება მარტივია, უნდა აბიტურიენტი ჩვენ ვებგვერდზე დარეგისტრირდეს და თვალი ადევნოს შემდგომ მას Facebook-ის მეშვეობით. კრიტერიუმები იქ მერე არის ჩამო თუ იქ უფრო random ირჩევა, მაგრამ არ არის, ან ეს არის შეხვედრითი შერჩევით, კონცერტი გამართება ივნისში. და ამისთვის თქვენს ვებგვერდს უნდა ესტუმრონ ვებგვერდი და Facebook-ი. დიახ, ვებგვერდი და Facebook-ი. ბოლო კითხვა, ალბათ ორთავესთან ჩემთვის პირადად აბუნარების გასავითარებლად, რაზეც თქვენ საქართველოს უნივერსიტეტის პრიზმიდან ბრძანებდით, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია უცხოურ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან ძალიან აქტიური კონტაქტები, მათი ბაზების და გამოცდილების ლექტორების რაზგნება, ყველაფრის გამოყენება უკლებლივ. ამ კუთხით არის თუ არა ნაწილი იმ კონკურენტული უპირატესობის, ხა ბატონო თინა, რაც მე თქვენ კითხეთ, ბატონ კონსტანტინე, საქართველოს უნივერსიტეტი იმ გაცვლითი პროგრამებით წარმოდგენილი, რითაც შეიძლება და პრობლემა მოიწონოს თავი საქართველოს უნივერსიტეტში. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთ-ერთ მთავარ აქცენტს სწორედ ამაზე ვაკეთებთ, რომ ჩვენ გვინდა, რომ პრაქტიკულად ყველა სტუდენტისთვის ხელმისაწვდომი იყოს ერთ სემესტრით მაინც საზღვარგარეთ სწავლა. ეს არის ჩვენი მიზანი და მუდმივად ვაკეთებთ ამის პროპაგანდას თვითონ აბიტურიენტებში, სტუდენტებში, რომ მნიშვნელოვანია წავიდნენ საზღვარგარეთ. რატომ არის მნიშვნელოვანი? არა მარტო, არა იმიტომ, რომ მაგალითად ჩვენ ვერ მიცემთ აქ თანამედროვე ცოდნას. პირიქით შემიძლია თქვა, რომ დღეს საქართველოს უნივერსიტეტში შესაძლებელია ბაკალავრის დონეზე მაინც საშუალო ევროპულ დონის განათლების მიღება, საშუალო და მაღალი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის მაინც საერთაშორისო გამოცდილება. სტუდენტი როცა მიდის ევროპის ან ამერიკაში ან ევროპის ქვეყნებში და იქ დამოუკიდებლად ცხოვრობს გარკვეული პერიოდი, მას აქვს საშუალება, რომ იურთიერთოს განსხვავებული კულტურის ადამიანებთან, იცის, რომ არასოდეს არ შემოაკშობელი და საბანს არ გადააფარებს, საჭმელი არ დახვდება. აი ეს ყველაფერი თვითონ უნდა განკარგოს თავისი ბიუჯეტი, თვითონ უნდა იყოს პასუხისგებელი თავის თავზე და ასე შემდეგ.
არავინაა ეტყვის რატო ახველებ აბა სიცხე გაიზომ. ანუ ეს ყველაფერი ადამიანი ხდება თავის თავზე პასუხისმგებელი და ასევე ისიც უნდა ვაღიაროთ რომ სამწუხაროდ ჩვენ გარკვეული ცივილიზაციური ჩამორჩენაც გვაქვს, ხომ? ადამიანი ქეცნობა როგორ ცხოვრობს უფრო აბსოლუტურად სწორია სასწაული ცივილიზაცია. კი ძალიან ბევრ რაღაცას იძენს, სადაც აქ საქართველოში ვერ შეიძლება. არკო ძალიან ანუ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ იმას, რომ გაუშვათ ჩვენ სტუდენტების საზოგადოებას და პრაქტიკულად ყველა სტუდენტისთვის ხელმისაწვდომი იქნება საზოგადოებაში. დავამატებდი რამდენიმე სიტყვით, რომ ჩვენ ასეთი სერიოზული პოზიცია გვიკავია ნამდვილად ამ მიმართულებითაც, როგორც თქვენ ბძანეთ, ჩვენ შეიძლება თამამადა ვთქვა დამაყათ, რომ ეს ერთ-ერთი ჩვენი ძლიერი მხარეა, ძალიან მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი გაცვლითი პროგრამები. ამ გაცვლითი პროგრამების ფარგლებში, აი ამ სემესტრში სტუდენტთა გარკვეული ნაწილი წავიდა პარტნიორ უნივერსიტეტებში გამოცდილების მისაღებად ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი, ავსტრია, იტალია, პოლონეთი, გარკვეული პროგრამების სპეციფიკის გათვალისწინებით, მაგალითად აღმოსავლეთ ცოდნების მიმართულება. ჩვენი სტუდენტები წავიდნენ სემესტრის დასაწყისში ასევე ირანში, თეირანის უნივერსიტეტში. გარდა ამისა, სწორედ აი ამ მიმართულებით უნივერსიტეტის გაძლიერების თვალსაზრისით სპეციალური გუნდი მუშაობს უნივერსიტეტში, რომელთა თავდაუზოგავი და მართა მიზნობრივი მუშაობის შედეგი არის, რომ ყოველწლიურად სემესტრიდან სემესტრამდე საქართველოს უნივერსიტეტის უფრო და უფრო მეტი რაოდენობის სტუდენტს ეძლევა შესაძლებლობა ასეთ გაცვლით პროგრამებში მიიღოს მონაწილეობა და ის გამოცდილება შეიძინოს, რადგანაც ამ წუთში ბატონო კონსტანტინე მისაუბრა, დაუბრუნდეს ქვეყანას უფრო წარმატებული, უფრო რეალიზებული, დასაქმდეს როგორც გითხარით და იყოს ძალიან მაყოფილი საკუთარი თავი. მეგულს ხელ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ კონსტანტინე. აბიტურიენტებს უსურვებთ წარმატებას. რაღაც ცხადია. მათ თქვენ გისურვებთ რომ რაც შეიძლება კარგად ისწავლოთ და ენებს მიაწექით. ისური ისწავლეთ. მათემატიკა ისწავლეთ, ეს ჩემი სურვილი რაც არის, თუმცა ყველა ისაგნები რომელზეც ხელი მიგიჭდებათ და უნარები აღმოგაჩნდებათ, რა თქმა უნდა. მაგრამ ენა ისწავლეთ მითუმეტეს თუ იგივე საქართველოს უნივერსიტეტის მაგალითზე ესეთი გაცვლითი პროგრამები არსებობს, რომ შანსი არ გაუშვათ ხელიდან. და რაც თავარია, შემდგომ უკვე ღირსეულად დასაქმება. დასაქმება პრობლემა იმდენად არის, რომ ღირსეული დასაქმება და თქვენი თავის წარმოჩინება, მე მგონი მთავარი გამოწვევა ცხოვრებაში. გისურვებთ წარმატებებს და მადლობა კონსტანტინე თოფურიას, საქართველოს უნივერსიტეტის რექტორს მობრძანებისთვის, მადლობა სტუმრობისთვის, ქალბატონ თინათინ ღუდუშაურს, იგი ამავე უნივერსიტეტის, ანუ საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებათა სკოლის დირექტორია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ჩვენ ვასრულებთ საქმიანდილას, ყველას წარმატებულ და საქმიან დღეს გისურვებთ. ბარაკა, შემოსავლები და ჯანმრთელობა თქვენ. დროებით.